Საღამოშიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. არავის ეგონოს რომ გამაჩერებს აცხადებს ბიზნესმენი მამუკა ხაზარაძე, რომელსაც TBC ბანკის კიდევ ერთ დამფუძნებელ ბადრი ჯაფარიძესთან ერთად პროკურატურამ ბრალი დღეს ფულის გათეთრების მუხლი წარუდგინა. ეს გახლავთ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 191 მუხლი, გათვალისწინებული დანაშაული, რომელიც 9-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. პროკურატურის განცხადებაში ნათქვამია, რომ ხაზარაძისა და ჯაფარიძის მიერ ჯგუფურად მოხდა 16,754,000 ამერიკული დოლარის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. ბრალი წარდგენილია, ახლა კითხვა ასეთია, დააკავებენ თუ არა მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს. პროკურატურა მათთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოს უახლოეს პერიოდში მიმართავს. ხაზარაძესა და ჯაფარიძისთვის ბრალის წარდგენას 9 საათი დაჭირდა. პროკურატურიდან გამოსვლის შემდეგ მათ თქვეს, რომ ეს ერთმნიშვნელოვნად შეკერილი სამართლებრივ საფუძველს მოკლებული საქმეა. ნახოთ სრული მონაკვეთი, რასაც ცხადებენ ბრალდებულები და მათი ადვოკატები. კითხვაზე რა არის მთავარი არგუმენტი, შემიძლია გიპასუხოთ არაფერი. მე 1995 წლიდან ვარ ადვოკატი და ესეთი აბსურდული ბრალის დადგენილება დღემდე არ მინახავს. ამ ბრალის დადგენილებას გარდა სათაურისა, რომელიც ფულის გათხრების თაობაზე, არაფერი საერთო ფულის გათხრებასთან არ არის. ამას ვსაუბრობ როგორც ამ ადამიანების ადვოკატი, როგორც იურისტის სრული პასუხისმგებლობა. ეს არის პროკურატურის დაცინვა და ძალიან ცუდია, რომ პროკურატურას და იმ კვალიფიციურ გამომძიებლებს, რომელიც პროკურატურას ხავს და ამ საქმეზე მუშაობენ, აი ესეთი ფორმით გამოაქვთ საბოლოო ჯამში ეს დადგენილება, ფულის გათეთრება. მე ყოველ შემთხვევაში სტუდენტებს ესე ვასწავლი და კოდექსში ესე წერია, ფულის გათეთრება არის უკანონო ბრუნვაში მყოფი ფულისთვის ლეგალური სახის მიცემა. ბრალის დადგენილებაში წერია, რომ მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ გაათეთრეს TBC ბანკის ფული. ეს აი პირველი მეორე კურსის პროგრამა სტუდენტებისთვის, ამის იქეთ ამას ვინც ვერ გაცდება, მესამე კურსზე ვერ გადადის. ეს არის წარმოუდგენელი რამე. ჩვენ ახლა მტკიცებულებების გადმოგვეცემა და ვნახავთ ამ მტკიცებულებებს, მაგრამ თვითონ კი გადმოგეცა, ახლა წამოვიღეთ მოცულობითი მტკიცებულებები, მაგრამ თვითონ მე ახლა მტკიცებულებებზე არ ვსაუბრობ ჯერ. რა მუხლით არის ბრალი წარდგებული, იმას ვსაუბრობ. მუხლი, რომელიც დარჩა, ეს არის ფულის გათეთრება და არავითარი საერთო ამ შემთხვევას ფულის გათეთრებასთან არ არის. ეს დევნა გრძელდება უკვე წელიწადია. სამწუხაროდ ეს არის მამუკას და ჩემს პირადი დევნის გაგრძელება. ეს აყენებს უზარმაზარ ზიანს ქვეყანას, რა თქმა უნდა აყენებს იმ პროექტებს, რომელშიც ჩვენ ვართ. უნდა გითხრათ, რომ ყველაფერს გავაკეთეთ იმისათვის, რომ არც ერთი პროექტი, სადაც მე და მამუკა მონაწილეობთ, არ შეფერხდეს, არანაირი პრობლემა არც ერთ მათგანს არ შეეხოს და არ შეაფერხოს მათი განხორციელება. ჩვენ ახლა განვიხილავთ ყველა საჭირო ზომას, მათ შორის იმისათვის, რომ ბანკის აქციონერები იყვნენ მშვიდად, რომ ბანკს არანაირი საფრთხე არ ემუქრება და ნამდვილად არ ემუქრება. სამწუხაროდ ყოველი ესეთი ბრიფინგი, რომელიც ტარდება, იწვევს აფორიაქებას მთელ საინსტიტუციო სამყაროში და ჩვენ შევეცდებით დავამშვიდოთ საინსტიტუციო სამყარო, რომ არანაირი საფრთხე არც ერთ ინსტიტუტს, სადაც ჩვენ ვართ აქციონერები, არ ემუქრება. ჩვენ განვიხილავთ ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც უზრუნველყოფს ამ ინსტიტუტების და ამ პროექტების შეუფერხებელ ფუნქციონირებას და განვითარებას. მე ვიყავი საბჭოთა პროკურატურაში. მე არ შეუდგები ახლა ამ ბრალეულობაზე კომენტარების გაკეთებას, ეს ადვოკატების საქმეა და გასაგებია, რომ ყველაფერი არის თვითონ გამოწვეული და აბსურდული არის ეს ყველაფერი. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა. ეს უკვე აღარ არის პროკურატურა და ეს ამაში ძალიან ბევრი შტო არის. მე ამას ორკესტრირებული შეტევა დავარქვი, ერთხელ თქვენ გახსოვთ და ეს არის გაგრძელება ამ ორკესტრის, რომელსაც ძალიან ცუდი დირიჟორები ყავს, მინდა პირდაპირ გითხრათ და ძალიან ცუდი მუსიკოსები. მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ბრიფინგი არის ზუსტად გამეორება იმ წინა ორი ბრიფინგისა, რომელმაც იანვარ-თებერვალში გამოიწვია ჩვენი აქციონერების ლონდონში 200 მილიონი დოლარით დაზარალება. დღევანდელი ბრიფინგის მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ აქ 5 წუთით მოსულიყავით და რაღაც ქაღალდები გადმოეცათ ჩვენი ადვოკატებისთვის, 8%-ით დააგდეს TBC ბანკის აქციები და ისევ დააზარალეს რამოდენიმე 10 მილიონი ჩვენი ინვესტორები. ეს არის პირდაპირ მიზანმიმართული ქმედება, მაგათ გონეთ ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე დააზარალეს, რომელიც არიან, ესე ვთქვათ, მინორიტარი აქციონერები.
TBC ბანკში. ისინი აზარალებენ საქართველოს საინვესტიციო კლიმატს, ეუბნებიან ინვესტორებს, რომ თქვენ აქ უსაფრთხოდ არ ახართ, ვიღაც ჩინოვნიკ, ბიუროკრატ, ვიღაც ესე თქვათ, პროკურორ შეუძლია გამოვიდეს და დაანგრიოს ყველაზე წარმატებული ინსტიტუტის და ინსტიტუციის მთლიანად რეგიონში ყველაზე წარმატებული ინსტიტუციის, რომელსაც სამწუხაროდ ძალიან სამარცხვინო ეროვნული ბანკის მმართველი ყავს, სამარცხვინო, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ. აი ეს არის მთელი ამის ისტორია. რაც შეეხება ანაკლიას და რაც ბადრიმ თქვა და რაც შეეხება ბანკს. ყველაფერს გავაკეთეთ. თქვენ იცით, ჩვენ თავიდან აგვირჩია აქციონერთა კრებამ TBC ბანკში და ამით კიდევ ერთხელ ამათ სამარცხვინო ქმედებას დაანახა, რომ არანაირი კავშირი ამ შენობას და საერთოდ იმ ორკესტრირებულ ჯგუფს არ აქვს კანონთან და სამართალთან, იმიტომ რომ ჩვენ თავიდან აგვირჩიეს, ესე ვთქვათ, 105-მა ესე ვთქვათ, საფინანსო ინსტიტუციონალმა სოფლიოს სამყარო ინსტიტუციონალმა აქციონერებმა აგვირჩიეს 98%-ით. ეს გააკეთეს მას მერე, რომელმაც დეტალურად შეისწავლეს არა მარტო 12 წლის წინადელი, არამედ გასული 15 წლის წინადელი ჩვენი საქმიანობა. მე ახლა დეტალებში არ წავალ, თორე ესეთი რაღაც არ ხდება. რაც შეეხება ანაკლიას, ამიტომ რომ დავამთავრო ბანკის თემა, მიუხედავად იმისა, რომ დიდ ზარალს აყენებენ ჩვენ ინვესტორებს და უცხოელ ინვესტორებს, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ბადრის და მამუკას, ესე ვთქვათ, ესე ვთქვათ, მიადგეს ჩვენ ინვესტორებს პრობლემა, რაც შეეხება ანაკლიას. 6 თვე დაგვრჩით და სტაბილიზაციისთვის და უცხოეთის საერთაშორისო ბაზარზე იმის ესე ვთქვათ, გასარკვევად და აქციონერებს დაჭირდა და ინვესტორებს, რომ არაფერი მსგავსი 12 წლის წინათ არ მოხდარა, რომელიც ჩვენ რეპუტაციას და ესე ვთქვათ, ჩვენ მომავალ საქმიანობას ამაში ხელს შეუშლიდა. ეს ჩვენ დავასტაბილურეთ, მოტრიალდნენ ინვესტორები, გავაფორმეთ ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულებები, რომელიც დღე-დღეზე უნდა წარგვედგინა სახელმწიფოსთვის და გუშინ იყო პირველი სიგნალი, რომ მინისტრმა თქვა, რომ პროგრესი არ აქვს და დღეს უკვე გამოდის პროკურატურა და ბრალს გვიყენებს. მე გეუბნებით, ეს არის მიზანმიმართული ჩვენი მომავლის პროექტის. არც ერთი სიტყვის არ ვჯერა ამ ბიუროკრატების, რომელიც გამოდიან, რომ ანაკლი არის სახელმწიფო ინტერესი. არც ერთი მათგანის არ ვჯერა, იმიტომ რომ ყველა ზღვას გადააცილეს, ყველა ფიცს გადააცილეს მათმა, ესე ვთქვათ, ესეთმა უპასუხისმგებლობა და ორ პირმა დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მომავლის მიმართ. სამწუხაროა, ვინდგას ორკესტრირებული შეტევის უკან, ბატონო მამუკა. სამწუხაროა, რომ ეს ყველაფერი ხდება, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ერთი ნაბიჯი არ იქნება უკან, ერთი ნაბიჯი, ანაკლი აუცილებლად აშენდება. ჩვენ ახლა ვფიქრობთ მექანიზმებზე, როგორ ჩავთვალოთ საერთაშორისო, ესე ვთქვათ, პარტნიორები, რომ ეს ყველაფერი დავიცვათ, როგორც მოვიტანეთ ჩვენ აქამდე, ელემენტად ამას გავაკეთებთ. და ეს ზღაპრები, მინისტრების, რომელიც ვერ ერკვევა ცემენტი, როგორ გაარჩიოს ბეტონისგან ელემენტარულად, ეს უნდა დამთავრდეს საქართველოში. არაპროფესიონალების დრო უნდა დამთავრდეს საქართველოში და უნდა დაიწყოს შენების და აღშენებლობის დრო. დიდი მადლობა. როგორც იცით, 2 კვირის წინ მამუკა ხაზარაძემ საზოგადოებრივი მოძრაობის შექმნა დააანონსა, ასევე გუშინ ანაკლის კონსორციუმმა პორტის ახალი ინვესტორი და გენერალური მშენებელი დაასახელა უმსხვილესი ფრანგული კომპანია IFESH. წარმატებით გრძელდებოდა TBC ბანკის მუშაობას, თუმცა მისი აქციები დღეს ლონდონის ბირჟაზე სწორედ ხაზარაძე ჯაფარიძისთვის ბრალის წარდგენის პარალელურად 10%-ით გაუფასურდა. თანხაში ეს 79 მილიონი გირვანქა სტერლინგია ამ დროისთვის. საქმის შეკერვაში ეჭვმიტანილი ხელისუფლების წარმომადგენლები ხაზარაძე ჯაფარიძის საქმესთან დისტანცირებას ცდილობენ. ხელისუფლება ალიბათიშვილებს ფაქტს, რომ საქმეზე გამოძიება გაცილებით ადრე დაიწყო, ვიდრე ხაზარაძე პოლიტიკური მოძრაობის შექმნას დააანონსებდა. ამით ცდილობს თქვას, რომ საქმეს არ აქვს პოლიტიკური მდგენელი, თუმცა ამის დაჯერება ჭირს. ანაკლის სპორტი საქართველოსთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დასავლური ხაზისა და ქვეყნის უსაფრთხოების გამაძლიერებელი პროექტია. მისი მშენებლობა აღელვებს რუსეთს. გავიხსენოთ ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების ბოლო მსხვილი გზავნილი ამ თემაზე. იმედს გამოთქვამ, რომ საქართველოს დაასრულებს სპორტის მშენებლობის პროექტს და ამით გაძლიერდება საქართველოს ურთიერთობა თავისუფალ ეკონომიკურ სივრცეებთან და იმავდროულად ქვეყნის პოზიცია დაცული გახდება რუსეთისა ან ჩინეთის ეკონომიკური გავლენებისგან. ეს ვითომ მეგობრები საქართველოს ინტერესებს არ იზიარებენ, თქვა სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ 1 თვის წინ. ამ განცხადების მთავარ მსმენელად საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე იყო შერჩეული. აქვე გავიხსენოთ, რომ ჯერ კიდევ გაუხსნელია TBC ბანკზე კიბერშეტევის საქმე, რომლის შესახებაც დეტალები IP და ფიზიკური მისამართების ჩათვლით გამოძიებას თვითონ ხაზარაძის მხარე მიაწოდა, ასევე ჰაერშია გამოკიდებული ეგრეთ წოდებული გახარიას წერილი.
რომელიც TBC ბანკის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ ხელისუფლების ზეწოლის დასტურად გაასაჯაროვა და რომლის მიხედვითაც მას კონკრეტული პოლიტიკური დაკვეთის შესრულება შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას შუამავლობით თხოვდნენ. ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე პოლიტმეტრის მთავარი თემა დღეს ვიწყებთ საუბარს ზვიად კორძაძესთან, მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის ადვოკატთან. საღამოშიდობისა ბატონ ზვიად, მადლობა რომ გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. მოგიყვებით რა მოხდა დღეს იმ ნახევარი საათის განმავლობაში პროკურატურაში? მოგესალმებით. პროკურატურაში დღეს გავაცნეს დადგენილება ბრალის და გადმოგცეს მასალები, მეტი არც არაფერი არ მომხდარა. ჩავიბარეთ ჩვენ მასალები, რომელსაც გავეცნობით და წამოვიღეთ ბრალის დადგენილება. ეს ხო მთელი დღევანდელი პერიპეტია, რომელსაც 80 მილიონი ფუნტის, ასე ვთქვათ, აქციების ვარდნა მოყვა. აი, რა მოცულობის არის ეს მასალა, როგორც თქვენ თქვით, ჯერ არ იცით დეტალები, ხო? მიქაც თქვით მედიასთან, რომ უნდა გაეცნოთ, ხო? აქ არის, იცით, დეტალები არის მასალები, რომელსაც ნახავ, მაგრამ მტკიცებულებები, მაგრამ ფორმულირება ბრალის, აი, სულ რომ ამტკიცებდეს ის მასალები, რაც ბრალში წერია, მაინც არ არის ფულის გატანა. აი შეიძლება რომ ეს აგვიხსნათ ზუსტად თქვენ რომ თქვით რომ ეს აი ამის დამწერი მესამე კურსზეც ვერ გადავიდოდა ხომ სამართლის ფაკულტეტის სამართლის პროგრამაში. მე გთავაზობთ ექსპერიმენტს, უბრალოდ ახლა საქართველოში ყველა მიცის ეს საქმე. და გადავთარგმნოთ ნებისმიერ ენაზე აღნიშნული ბრალი, მოვაცილოთ პირველი ფურცელი, სადაც წერია რა მოხლია და ნებისმიერ უნივერსიტეტის უცხოური უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტს მივცეთ და უთხრათ კვალიფიცირებად ჩვენი ასე ვთქვათ კოდექსის მიხედვით თუ ვინმე დაწერს. ახლა ძალიან მარტივად რისთვის არსებობს ფულის გათეთრების მუხლი და ახლა ფულის გათეთრება ჩვენ კოდექსში არ არის მარტო, ეს საკმაოდ ასე ვთქვათ დამუშავებული თემაა, მათ შორის საერთაშორისო დანაშაულის კუთხით და ძალიან კონკრეტულად და ყველა მიცის ეს მუხლი რას ნიშნავს. ფულის გადათრების მუხლი არსებობს იმისთვის, რომ სახელმწიფო და სახელმწიფოები ებრძოლონ უკანონო ბრუნვაში არსებული ფულის მოქცევას კანონიერ ფორმაში. ეს არის მთელი ფულის გადათრების მუხლის არსი. მარტივად რო ვთქვათ, ვიღაცას უნდა კონდეც არაკანონიერი გზით ნაშოვი ფული და შემდეგ რაღაც манипуляციებით ეს ფული უნდა მოაქციოს კანონიერ ფორმაში. იყიდოს სახლი, ასე ვთქვათ, შემოიტანოს ანგარიშები, სადოს ბიზნესი და ასე შემდეგ. ესევე წერია უკანონო გზით მიღებული შემოსავლისათვის კანონიერი ფორმის მიცევა, ლეგალიზაცია ფრჩხილებში ფულის გადათრება. ესე წერია მუხლში. რა წერია დადგენილებაში? დადგენილებაში წერია სიტყვა სიტყვით არ გატყუებთ, რომ TBC ბანკი მოატყუა მამუკა ხაზარაძემ და მოტყუების მიზნით TBC ბანკი მოატყუა მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ, TBC ბანკის ფული წამოიღო და ეს ნიშნავს ფულის გათეთრება. აი, ბატონ ზვიად, ნახეთ, აი აქ მაყურებლისთვის ერთი კითხვა რომ დავსვათ ერთ-ერთი ცენტრალური, რაც ზოგადად ხოლმე ასეთ შემთხვევაში მოქალაქეებს შეიძლება აწუხებდეთ, რა თქმა უნდა სხვა მდგენელებთან ერთად. სახელმწიფოს ჰქონდა თუ არა ზარალი? აი ამ პროცესით. კითხვა რომელიც თქვენ დასვით, დღეს დავსვით ჩვენ, არის თუ არა დაზარალებული? არა. და ვინ შეიძლება იყოს ამ საქმეზე ერთადერთი დაზარალებული და რა თქმა უნდა ეს უნდა ეყოლოთ TBC ბანკი. ანუ საქმეს არ ყავს მომჩივანი და არ ყავს დაზარალებული. დღევანდელი მოცემულობით დაზარალებულად ცნობის დადგენილება გამოტანილი არ არის და ამ ბრალის დადგენილებით, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომელიც წავიკითხეთ, ერთადერთი დაზარალებული, ვინც პერსპექტივაში შეიძლება იყოს, ეს შეიძლება იყოს TBC ბანკი და არავინ სხვა სახელმწიფო გამორიცხულია ხა ამაზე ტყუილად ლაპარაკობ. ახლა დღეს ამას ახლა ფულის გადათრება კი არ ქვია, ალბათ რა ვიცი, ჩემ ბავშვობაში და ახალგაზრდობაში თეთრეულს ან საროჩკას კიდე რო კრახმალს უშვებოდნენ, ფულის გაკრახმალებას თუ დავარქმევთ, მაგრამ ეს ასე ვთქვათ სამწუხაროდ ეს მუხლი არაა სისხლის სამართლის კოდექსში. ვითომ სახუმარო თემაა, მართლა ახლა რა ტერმინები ვერ არის, იმიტომ რომ ამაზე არ ვიცი, მაგრამ მინდა აბსურდულობა დაგანახოთ ამის. აქ იმაზე კი არ არის საფუძველი, ეს საქმე რომ ეს ქმედებები ჩაიდინა თუ არა ვინმე. ეს არის ცალკე რომ წამოიღო დაუშვათ ვიღაცა მისესხა ფული, მერე ვიღაცა მისესხა კიდე ფული. ეს სხვა არის, ეს მტკიცებულებებს უნდა დამტკიცდეს, მაგრამ
ესეც რომ იყოს, ეხლა ჩვენ იმას კი არ ვარჩევთ უკვე დღევანდელი დღის შემდეგ, რომ რამე ჩაიდინა თუ არა ბადრი და მამუკამ. არამედ მხოლოდ ბრალს ვარჩევ და ბრალი არის ერთ რამეში, რომ ფული გაათეთრეს. შესაბამისად, პროკურატურამ სასამართლოზე უნდა დაამტკიცოს, რომ მამუკამ და ბადრიმ ისესხა არაკანონიერად მიითვისა, თაღლითობა ჩაიდინა. ეს კი არ არის ახლა განხილვის თემა. უკვე პროკურატურამ აწია თამასა და თქვა, რომ მამუკამ და ბადრიმ გაათეთრეს ფული და მათი მტკიცების ტვირთი უნდა იქნება, რომ ფულის გაათრებასთან გვაქვს საქმე. ვერავითარ შემთხვევაში ამ დადგენილებით ამის დამტკიცება ვერ მოხდება, გამორიცხულია. აი აქ ერთი ნაწილია კიდევ, რომ დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება ახლდა თანო, აი ამ ლეგალიზაციას 16,754,000-ის. აი აქ რა შემოსავალზეა საუბარი, თუ შეგიძლიათ გითხრათ, ანუ ბანკში მიღებულ შემოსავალზე, თუ პირად შემოსავალზეა. არა, ამ სესხის თანხაზეა საუბარი. ეს არის სესხის თანხა, რომელიც დაფიქსირებულია ყველა დოკუმენტებით და ის მტკიცებულებები, რომელსაც ახლა გვიცვლიან უკან, ეს არის ბანკიდან გადაგზავნილი მტკიცებულებები თვითონ აქეთ მხრიდან. ეხლა უბრალოდ რაღაც აბსურდის თეატრამდე მივდივართ, იმიტომ რომ სახეზე გვაქვს ისეთი ტიპის ბრალი, რომელსაც საერთოდ ქმედება არ აქვს, იმ შეხება არ აქვს იმ ქმედებასთან, რომელთანაც ეხლა ჩვენ რას ვაპირებთ, იცით? მოსახლეობა ალბათ მიჩვეულია და ჩვენი მოქალაქეები, რომ ადვოკატი გამოდის და რა თქმა უნდა საუბრობს მისი დაცვის ქვეშ ყოფის სასარგებლოდ. ამ საქმეზე არის რამდენიმე იურიდიული ფირმის, რამდენიმე აუდიტორული ფირმის დასკვნა და ეხლა მე დამეკავშირდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, კოალიციის წარმომადგენლები და ჩვენ ვაპირებთ, რომ მთელი ეს საქმის მასალები და შესაბამისი სიტუაციის ფორმულირება ბრალის ობიექტურ ექსპერტიზას გადავცეთ და ნახოთ. მე საუბრობ ეხლა იმ კუთხით, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფები არიან და შეიძლება ვიღაც ტელევიზორთან ზის და ამბობს, აბა რა სიტყვის კორძაძე ხაზარაძე საწინააღმდეგო სხვა რეტყვის, მაგრამ მართლა ამ დონის აბსურდთან გვაქვს საქმე და როდესაც ხვევიც ამას ნახავენ, ძალიან მაინტერესებს რა სიტყვიან, რომ შეიძლება თუ არა ამ кейს დაერქვას ფულის გადათრების. ბატონ ზვიად, აღკვეთის ღონისძიების რა ფორმას ელით? არ ვიცი, მე ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ პროკურატურაში დღეს გაგვიმარტეს, რომ აღკვეთ ღონისძიებაზე ჯერ არ არიციან, მიმართავენ თუ არა, ჯერ ერთი მათ არა აქვთ ვალდებულება, რახან დაკავება არ მომხდარა დროში შეზღუდული არ არიან, აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით არც იმაში არ არიან შეზღუდული, საერთოდ მიმართონ ან არ მიმართონ, მაგრამ ალბათ პროკურატურა თვითონ გვეტყვის და ჩამოყალიბდება რას აპირებს. არანაირი ინფორმაცია და არ აქვს ამასთან დაკავშირებით. მოლოდინებს რაც შეეხება ამ ბრალის მერე ყველაფერს ველოდებით. და აი ხომ მართლობთ რაიმე ესეთი ტიპის ინფორმაციას, რომ იყოს რაღაცა ტიპის არხი არსებობდეს ხაზარაძე, ჯაფარიძესა და თქვათ ხელისუფლებას შორის, რომლის საშუალებითაც თქვათ მათ ეუბნებიან, რომ ასე იქნება თუ ასე იზამთრა პირიქით, რაიმე ესეთი პროცესი ხომ არ მიდის ამის უკან? არა თუ ეხლა არამედ აი ბოლო პერიპეტიები ამ საქმეზე რამდენიმე თვის წინ იყო, მოგახსენებათ. და ამ თვეების განმავლობაში ჩვენ არანაირი ინფორმაციის ისეთივე მოულოდნელი იყო ჩვენთვის დღეს ბრალის სიტუაცია, როგორც თქვენთვის. ჩვენს გავიგეთ ბრიფინგიდან, მე უბრალოდ ბრიფინგამდე 10-15 წუთის ადრე დამირეკა გამომძიებელმა და მითხრა, რომ 5 საათზე შედგებოდა დანარჩენი, ჩვენთვისაც ასე გახდა ცნობილი. ასე რომ არავითარ არხებზე, არავითარ ინფორმაციაზე, არავითარ რაღაცა კომუნიკაციაზე საუბარი არ არის. ყოველ შემთხვევაში მე ესეთი ინფორმაცია არ მაქვს, არც მამუკასგან, არც ბადრისგან და არა იმიტომ არ მაქვს, რომ იყო და მე არ მეუბნებიან. ვიცი, რომ ესეთ რამე არ ყოფილა. და ბატონ ზვიად, თქვენ პირადად როგორც ადვოკატი უკავშირებთ თუ არა ამას პოლიტიკურ პროცესს, თქვათ ხაზარაძის მხრიდან იმის დაანონსებას, რომ ის მოძრაობა შექმნის, თქვათ ანაკლიის კონსორციუმში ერთი ნაბიჯით წინ წასვლას, აი ამ პროცესს უკავშირებთ, რატომ გეკითხებით? იმიტომ რომ თქვენ როგორც დაცვის მხარეს, თუ ეს მხოლოდ სამართლებრივი დავა არ არის და თუ ამის უკან პოლიტიკური პროცესია, სულ სხვა ტიპის ტაქტიკა გჭირდებათ, ხომ სავარაუდოდ? ხო, გეტყვით, მე ადვოკატი ვარ და საქმეზე იურიდიულ განმარტებას ვაკეთებ, მაგრამ პირველად ვამბობ ამ მაგრამს ჩემი პრაქტიკის განმავლობაში. ეს საქმე აღარ არის იურიდიული საქმე, იმიტომ რომ დღევანდელი ბრალის დადგენილების შემდეგ მე არ მრჩება შტაბ-ჭრილება, რომ ამ საქმეს აქვს იურიდიული შემადგენელი. შესაბამისად, დანარჩენს ყველაფერს უშვებ უკვე, იმიტომ რომ მე ტაქტიკისთვის მჭირდება მთლიანად რომ გავიაზრო რა ხდება. მე ვიცი, რომ მამუკა გუშინ ჩამოვიდა და დღეს უკვე ბრალი წარუდგინეს, ეს ვიცი. ვიცი, რომ საქმეში არაფერი იურიდიული არ არის, ასე რომ მოლოდინი მე ყველაფრისა მაქვს, ისევე როგორც ჩემ კლიენტებს და ყველაფრისთვის მზათავარ. შესაბამისად, ჩვენ გვექნება
როგორც იურიდიული პასუხები, ან ასევე იმ ტიპის პასუხები, რა ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა წამოვა. ჩვენ არ ვწდებით იურიდიულ ჩარჩოებს, მაგრამ დღევანდელი ბრალის დადგენილება, რომელიც მე ჩავიბარე, გასულია იურიდიული სფეროდან. ამის თქმა ცალსახად. და სწორედ აქედან გამომდინარე, მაინტერესებს პროაქტიულები გახდებით თუ არა, თქვა თან თქვენი დაცვის ქვეშ მყოფები, სხვა მიმართულებით. მე არ მაქვს ინფორმაციას თუ ფლობთ. არც ერთისგან და არც მეორესგან, რომ რაიმე ტიპის პოლიტიკურ აქტიურობას აპირებენ, მიუხედავად დღევანდელი დრისა. კიდევ ერთხელ ვამბობ, მიუხედავად დღევანდელი დრისა და ჩვენ პროკურატურის შემდეგაც ხონდა პირდაპირ იქიდან მოვდივართ, არავინ არ იყენებს და არ აპირებს გამოყენებას ამ სამართლებრივი პროცესის პოლიტიკური კუთხით და პოლიტიკური გააქტიურებისთვის არც ერთი ამის გამოყენებას დღევანდელი მოცემულობით არ აპირებს. დანარჩენი უკვე დამოკიდებულია იმ პროცესებზე, რომელიც განვითარდება და ეს ჩვენზეც არ არის დამოკიდებული და არც ვაპირებთ ამის მძევალი გახდეს. ჩვენ რჩებით სამართლებრივ ჩარჩოში, მივყვებით სამართლებრივ რეაგირებას, მაგრამ რა თქმა უნდა ვითვალისწინებს ყველაფერს, რაც გარშემო ხდება. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, მაინტერესებს თუ არის რაიმე სიახლე ეგრეთ წოდებულ გახარიას წერილზე, რომელზეც ექსპერტიზა ხო, გახარიას წერილთან დაკავშირებით სიახლე ის არის, რომ ჯერჯერობით პასუხი არ აგვაქვს, მაგრამ რახან ჯერჯერობით პასუხი არ აგვაქვს, ეს ნიშნავს, რომ საინტერესო პასუხს ველოდებით. რაიმე რომ არ აღმოჩენილიყო იმ წერილზე, აქამდე პასუხი იქნებოდა, რომ ვერ აკეთებდნენ ექსპერტიზას. რახან პასუხი დღემდე არ დაბრუნება, ალბათ საინტერესო მოვლენებს დაველოდებით. საინტერესო რამ თქვით ახლა თქვენ ჩვენს ეთერში, ეს თემა სავარაუდოდ კიდევ გაიღვიძებს, ხომ ასე გამოდის? არა, დღემდე რახან პასუხი არ აგვაქვს, თუ ექსპერტიზა ვერ ტარდებოდა, დღემდე გვექნებოდა პასუხი, რომ ამ თემაზე ექსპერტიზა ვერ ტარდება. რახან დღემდე ექსპერტიზაზე პასუხი არ აგვაქვს, ეს ნიშნავს, რომ ექსპერტიზა მიმდინარეობს და პასუხებიც იქნება. მადლობა. ზვიად კორძაძეს, მამუკა ხაზარეთსა და ბადრი ჯაფარიძის ადვოკატს, რომელიც დღეს თან ახლდა მათ ბრალის წარდგენის მომენტში. ჩვენ სტუდიაში გველის უკვე ლევან ახვლედიანი ანაკლის კონსორციუმის დირექტორი. მადლობა მას, რომ მოვიდა ჩვენთან. ბატონ ლევან, ვიდრე ჩვენ ახლა თქვენთან პირველ კითხვას დავსვამთ, მოდი ვნახოთ რა თქვა ნათია თურნავან ეკონომიკის მინისტრმა ანაკლის კონსორციუმთან დაკავშირებით, როდესაც მას კითხეს, რომ ვთქვათ ხელისუფლება ხომ არ იყენებს პროკურატურას აი ამ პროცესში სწორედ პროექტის წინააღმდეგ. პროკურატურა მიმოქმედა თავისი კანონიერი მანდატის ფარგლებში, თქვა თავის სიტყვა, ეხლა საქმე გადაეცემა სასამართლოს და ყველა უნდა მოთმინებით დაველოდოთ სასამართლო გადაწყვეტილებას. ჩვენი ხელისუფლება არ იყენებს პროკურატურას, არ იყენებს სასამართლოს ბიზნესზე ზეწოლისთვის. ეს ჩვენი ხელწერა არ გახლავთ. ანაკლის პროექტი და ეს არაერთხელ ჩვენ განვაცხადეთ, წარმოადგენს ძალიან მაღალი დონის პრიორიტეტს ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ცალსახად გვჭირდება ღრმატკლოვანი პორტი ანაკლიაში. სახელმწიფოს აქვს უპრეცედენტოდ მაღალი მხარდაჭერა გაცხადებული პროექტთან და ამ პროექტს არაფერი, ასე ვთქვათ, არ ემუქრება. ინვესტორებს პასუხს გასცემს სასამართლო. ბატონ ლევან, ეს ჩვენი ხელწერა არ გახლავთ. ეს როდესაც თქვა პრემიერმა ზუსტად 12 წუთში მოხდა ის, რაზეც თქვა, რომ არ არის ამ ხელისუფლების ხელწერა, მე მხედველობაში მაქვს 20 ივნისის ღამე. აი ახლა ეს თქვენ როგორ აღიქვით და როგორ გაანალიზეთ თურნავას ეს გზავნილი? პირველ რიგში მივესალმებ ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, მე პირდაპირ მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ იმისი თქმა, რომ ეს პროცესები, რომელიც ბატონი ბადრის მამუკას მიმართ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, პროკურატურის მიერ, თუ იტყოდი, რომ ხელისუფლების მიერ, მათ წინააღმდეგ არ შეიძლება, რომ ანუ ერთს გამიჯნო და თქვა, რომ ამას შედეგი არ მოყვება ანაკლის პროექტთან მიმართებაში. ეს არის არასწორი. და რა თქმა უნდა, ეს არიან მთავარი სპონსორები ამ პროექტის. შესაბამისად, როცა მთავარ სპონსორებს უყენებენ ესეთ ძიმე ბრალდებებს, თან უსაფუძვლო ბრალდებებს, ეს არის აბსოლუტურად უსაფუძვლო თითთან გამოწვეული ბრალდებები. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ძალიან სერიოზულ დარტყმას აყენებს პროექტს. ეს ერთი პირველ რიგში რაც შემიძლია ვთქვა. გაიყენებს თუ არა მთავრობა უშუალოდ პროკურატურას ამ თავისი, ასე ვთქვათ, მიზნების მისაღწევად, ეს ჩემი განსაჯდელი არ არის. მე შემიძლია გელაპარაკოთ იმაზე, რომ შედეგი დადგება თუ არა, ემუქრება თუ არა საფრთხე ანაკლის პროექტს, აი ესეთი ქმედებები და ქმედების შედეგად მთავრობისგან, რა თქმა უნდა კი. აი რა საფრთხეზეა საუბარი? თქვენ თქვით, რომ ახალი პარტნიორი გყავთ, მსხვილი პარტნიორი, ფრანგული კომპანია, ხომ? აი შეფერხდეს შეიძლება კიდევ ეს პროცესი, ეს ერთი კონკრეტული კომპანია უკვე არის კონსორციუმის ნაწილი და ამას არ შეაფერხებს აღარ. როგორ რაღაცა არის, ჩვენ 6 თვე, ანუ ესეთი ჩვენ პრაქტიკულად ახლა დაუბრუნდით ისე რომ იანვარში რამ მდგომარეობაში ვიყავით, როცა პირველი ბრიფინგი გააკეთა, ასე ვთქვათ, პროკურატურამ.
მაშინ წამოვიდა კასკადა, ასე ვთქვათ, შეკითხვების, გარკვეული, ასე ვთქვათ, უნდობლობის, როგორც ზოგადად გარემოს მიმართ, საინვესტიციო გარემოს მიმართ, უნდობლობა და ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნები მთავრობის ლეგიტიმურ, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა და არახარდაჭერის, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნები წამოვიდა ამ პროექტთან მიმართებაში, სპონსორებთან მიმართებაში. და ჩვენ პრაქტიკულად დავბრუნდით ახლა იანვარში. ჩვენ ეს 6 თვე გავატარეთ, რომ შემოვატრიალეთ, დავასტაბილურეთ სიტუაცია, დავარწმუნეთ ინვესტორები, ჩვენი ოპერატორი, ჩვენი ასე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, მათ ეხლა ხან მოიწერეს ეს წერილები სხვათა შორის. ეს ძალიან საინტერესო დამთხოვა, იმიტომ რომ ეხლა ხან ზუსტად ერთი კვირანახევარი 10 დღის წინ დაახლოებით მივიღეთ განახლებული, ასე ვთქვათ, ნდობის წერილები. ეს იყო ერთ-ერთი ჰოლანდიური, ასე ვთქვათ, ინსტიტუტის მიერ, ოპერატორის მიერ, რომ ისინი განაახლებდნენ ჩართულობას, ასე ვთქვათ, დეტალურ ჩართულობას ამ პროექტში, ისევ აღადგინეს თავისი კომიტმენტები და ეხლა ისევ დაუბრუნდით ესეთ მდგომარეობაში. ეხლა მე კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ აი ამ პროცესი გამოვიარეთ ეს 6 თვე, აი ესეთი და ისევ დარტყმა მიიღო პროექტმა. ეს არის ის შედეგი, ისევ ამ ინვესტორების უნდობლობა გამოდის იმ საინვესტიციო გარემოზე, სამწუხაროდ ეს მარტო პროექტზე კი არ აისახება საქართველოს როგორც საინვესტიციო გარემოზე და ეს ყველაფერი ძალიან სამწუხაროა. აი მოთ ასე დავსვათ საკითხი, ვთქვათ ხაზარაძე და ჯაფარიძე გამოვაკლდნენ ვთქვათ ამ პროექტს, შესაძლოა ეს არ იყოს საუკეთესო სცენარი, მაგრამ შესაძლოა ეს მოხდეს, ვინაიდან აღკვეთის ღონისძიება ჯერ არ არის, ხო, დათქმული რას მიმართავს პროკურატურა. ასეთ შემთხვევაში ანაკლიას რა ელის? ამ ორი ადამიანის გარეშე ვერ განაგრძობს პროექტი ფუნქციონირებას? იცით როგორ რაღაცა ძალიან ცუდ პროგნოზს ვაკეთებ. ეს არ არის პროგნოზი, მოკლედ ერთ-ერთი დაშვება, რომელიც რეალისტურ ფარგლებში რაღაც პროცენტული. მე ესე გაგცემთ პასუხს რა, რომ ჩვენ დღეს უკვე რა თქმა უნდა ჩვენთვისაც სიახლეა დღესაც ხდება, ჩვენი გუნდი მობილიზება გააკეთა უკვე პირველად მსჯელობები შიგნით გუნდის შიგნით გაკეთდა. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ავარიდოთ პროექტის ჩიხში შესვლას და გაჩერებას. ამისი ყველანაირი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი იქნება გადადგმული, რომ მაქსიმალურად თავი ავარიდოთ პროექტს და იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით რა მნიშვნელობის პროექტი არის. ახსოვთ ამიტომ ისმება ამდენი კითხვა ეს არ არის გულშემატკივრობა რომელიმე კერძო კომპანიის მიმართ. ეს არის საქვეყნო ჩვენი საქართველოს პროექტია, ეს არის ჩვენი მომავლის პროექტი, უზარმაზარი, ასე ვთქვათ, პოტენციალის მქონე როგორც ეკონომიკური, ისე თუნდაც დასაქმების კუთხითაც. აქედან გამომდინარე, რა ქვია, მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან რთული არის ესეთ გარემოში მუშაობა და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ჩიხში არ შევიდეს ეს პროექტი. და თუ მოხდა თქვენი პროგნოზი, კიდევ ერთხელ მე დარწმუნებული ვარ, გარკვეულ სხვა გამოსავალსაც ვიპოვნით იმისათვის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. დღეს რომ თქვა ხაზარაძემ, რომ ეს არ გაჩერდება და ეს წინ წავა და იulis ეს თქვენ შეგიძლიათ გარანტირებულად, თქვათ როგორც კონსორციუმის ხელმძღვანელმა, მესმის გარანტიის მიცემა, თუ კი ეს ხელისუფლების ბრძოლაა ამ პროექტის წინააღმდეგ, რაც არ უნდა თქვათ თქვენ ეს ძალიან გაჭირდება, მაგრამ თუ მაინც მეტნაკლები ობიექტური გარემო შენარჩუნდება თქვენი მისამართით, ყოველ შემთხვევაში დეკლარირებული ჯერ არ არის, რომ სახელმწიფოს ეს პროექტი არ უნდა, ასეთი რამ არავის არ უთხოვს პირიქით. მე მაინტერესებს თქვენ შეძლებთ თუ არა ამ პროექტის მიყვანას რაღაც ეტაპამდე და კიდევ ერთხელ უნდა თუ იმ დაშვებას გავაკეთებთ, რომ ესეთი გარკვეული, იმიტომ რომ როცა მთავარ სპონსორებს ესეთი ბრალდებები აქვს წაყენებული, მთავრობასთან ასე მოლაპარაკებების წარმოება ძალიან რთული ხდება. ამიტომ ალტერნატიული გზები, უფრო დასტაბილურების ალტერნატიული გზები არის საპოვნელი იმისათვის, რომ უფრო თავდაჯერებულები ვიყოთ და უფრო თავდაჯერებულად გაგცეთ მე თქვენ პასუხი, რომ ეს პროექტი მივა, ასე ვთქვათ, თავის ლოგიკურ წარმატებულ დასასრულამდე. ამიტომ ამ ეტაპზე მე ვერ გეუბნებით ესე თავდაჯერებით და გარანტიას ვერ გაძლევთ იმაზე, რომ ეს პროექტი ყველაფერი კარგად ექნება. ჯერ უნდა დაველოდოთ მოვლენებს, ჯერ ერთი პროკურატურის მოვლენებს, დღეს მოხდა ეს ყველაფერი. ჩვენ უნდა მოგვეცეს გარკვეული დრო იმისათვის, რომ დაველაპარაკოთ ჩვენ ინვესტორებს, ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია უკვე გავმართეთ ჩვენ ბანკებთან, ყველა სტეიქჰოლდერთან, ასე ვთქვათ, და დაინტერესებულ პირთან, პარტნიორთან, ინვესტორთან, რომ მათი პოზიციები გავაგებოთ, შევაჯეროთ და იქიდან გამომდინარე მივიღოთ გადაწყვეტილება. თუმცა მეც გამოდის, რომ მამუკა ხაზარაძე ამ პროექტის ერთ-ერთი მთავარი გარანტორია. და დღესდღეობით კი ესეა ნამდვილად და თუ ეს შეიცვალა, ასევე შეიცვლება გარემოებები ამ პროექტის გარშემო საკმაოდ ისე ძიმედ. გაქვთ გეგმა B და ასე შემდეგ, არსებობს ეს ალტერნატიული. რა თქმა უნდა, დიახ, გვაქვს შემუშავებული გეგმები, რომლებიც და ვიხილავთ კიდევ ერთხელ, რომ თავი ავარიდოთ პროექტის ჩიხში შესვლას. ბატონ ლევან, მაგ პომპეომ ამერიკის სახელმწიფო მდივანმა გააკეთა განცხადება, რა ჩვენ ახლა ჩვენეთ კიდეც სადაც ანაკლის პორტში, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, როცა გვერდზე გიდგას იმ ქვეყნის პრემიერი, რომელთან ერთადაც ამას ამბობ. გასაგები იყო, რა თქვა პომპეომ. მე იგი მოითარგმნა ის განცხადება სხვადასხვანაირად, შეიძლება ყველანაირი განცხადება სხვადასხვანაირი კალაპოტში წარმოიდგინო და ინტერპრეტაცია გაუკეთო, მაგრამ ძალიან გასაგები იყო, რა თქვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მაინტერესებს
რამე თუ შეიცვალა ამის შემდეგ? აი ამას თუ გამოვრიცხავთ აი დღევანდელ ბრალდებას ხო? აი რამ იყო, აი გუშინ მაგალითად მაიაც კიტიჩულმა თქვა პროგრესი არ არისო, მან არ იცოდა ამ ფრანგული კომპანიის შესახებ. მოდით ესეთ გეტყვით. შეიცვალა მანამდეც გარკვეული ასე ვთქვათ კონსტრუქციული საუბრები უკვე დაწყებული იყო, განსაკუთრებით მაისში 8 პუნქტთან მიმართებაში გავამართეთ მოლაპარაკებები. იყო კიდე ეს ფოთის ნებართვის ინციდენტი ასევე მაისში, მაგრამ ზოგადად კონსტრუქციული საუბარი იყო მთავრობასთან, გრძელდებოდა დღევანდელ დღეს თუ არ ჩავთვლით. ბატონ პომპეოს განცხადების მერე ასევე უფრო ესე ვთქვათ სამუშაო რეჟიმში გადავით, უფრო მოწადინება იყო ორივე მხრიდან, ჩვენის და მთავრობის მხრიდან, რომ უფრო ასე ვთქვათ გამოსავალი მალე გამოგვეძებნა. მე ვერ ვიტყვი რომ ჩვენ გვაქვს ყოველკვირეული შეხვედრები სამინისტროში და ყოველკვირეულად ვაკეთებთ ასე ვთქვათ მიმოსვლას ინფორმაციის რომ და მე წინაკვირას მქონდა მიწოდებული იმ სამინისტროსთვის ინფორმაცია. ფრანგული მოშენების სამშობლო კომპანიის შემოსვლასთან დაკავშირებით წინაკვირას უკვე სიტყვიერად გაჟღერებული მქონდა რომ აი ვამთავრებთ მოლაპარაკებას და ვაპირებთ დღე-დღეზე გამოცხადებას და გაუგზავნეთ და დამატებით კიდე დაუგზავნეთ ჩვენ მათ მოგთხოვეს სამინისტრო მოგთხოვა ინფორმაცია მას კვალიფიკაციებზე და სხვადასხვა ასე ვთქვათ დეტალებზე მათი გამოცდილებასთან დაკავშირებით პორტების მშენებლობაზე ეს ყველაფერი მიწოდებული ჰქონდა, ამიტომ მე არ მგონია რატომ დარჩა ინფრასტრუქტურის მინისტრს ასეთი ვიცე-პრემიერს ხომ ასეთი შაბიშტილება რომ არ არის პროგრესი? ვერ გეტყვით, მას უნდა კითხოთ, ჩვენ ძალიან ბევრი პროგრესი, ჩემი გადმოსახედიდან როგორც გენერალური დირექტორიდან ძალიან დიდი პროგრესი მივახციეთ ბოლო 2 თვის მანძილზე, 3 თვის მანძილზე, აი მაის-ივნისის პერიოდში ჩვენ შევძელით რომ ბანკებს 7 პუნქტზე მოველაპარაკეთ, მათი დავასრულეთ აგერ დღეს გენერალურ კონტრაქტორთან მოლაპარაკებები და მოვაწერეთ ხელი, ასევე ჩვენ ოპერატორი შემოვატრიალეთ, რომელსაც ძალიან დიდი შეკითხვის ნიშნები ჰქონდა და აქვს კიდევაც დღემდე, ასე ვთქვათ, პროექტის ასე ვთქვათ, სრულყოფილ მხარდაჭერასთან დაკავშირებით მთავრობის მხრიდან და განსაკუთრებით ეს გამოწვეული ოპერატორისთვის მნიშვნელოვანია, რომ ანუ სასახარო ღრმაწყლოვანი ერთი უნდა იყოს საქართველოში, ამის ბაზარი არ არსებობს, რომ ორი ღრმაწყლოვანი პორტი იყოს და ის რაც მოხდა მაისში მაგალითად გამოიწვია ოპერატორის ჩვენი ამერიკელი ოპერატორები არიან, SSA მარინი მათში ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნები მათ წააყენეს დამატებითი პირობები, სხვათა შორის აი მე რო ვიძახი 10 დღის წინ ჩვენ მივიღეთ წერილი მათ რომელიც ასევე მთავრობასთან გვაქვს გაგზავნილი და აქაც უკვე იგეგმება მსჯელობა თუ როგორ მივახციოთ კონსენსუსს იმ მოთხოვნებზე რა დამატებითი მოთხოვნებიც დააყენა რატომ მოთხოვნებია შეგიძლიათ? ნუ აი და ეს არის გარკვეული იგივე ექსკლუზივის ტიპის ასე ვთქვათ მოთხოვნებია რომ ანაკლია გარკვეული პერიოდით იყოს ერთ-ერთი ღრმაწყლოვანი პორტი მაგალითად ესეთი ეს აქამდე არ იყო აქამდე არ ყოფილა მაგრამ გარანტიები მოითხოვეს მეტი ოპერატორმა ამიტომ ესეც აი გარკვეული ესეთი შედეგები ეს ნაბიჯების რომელიც სამწუხაროდ არ ასე ვთქვათ საჯარო განცხადებებს როგორც თქვენ თქვით არის დადებითი მხარს უჭერს მთავრობა ამ პროექტს მაგრამ ქმედებებით ხდება გარკვეული ასე ვთქვათ საპირისპირო ნაბიჯების გადადგმა რაც კიდევ ერთხელ ახდენს გარკვეულწილად ტორპედირებას ამ პროექტის და დობის ასე ვთქვათ დაკარგვას ინვესტორების მხრიდან. რაც შეეხება ტვირთების გადაზღვევის საკითხს ამაზე საბოლოო უარი მიიღეთ. არა, მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ იმ წინადადებაზე რაც თავდაპირველად ბანკებმა წარმოადგინეს, იმაზე რა თქმა უნდა უარი მივიღეთ, ეს გასაგები იყო და ჩვენ აი ახლა ვაგრძელებთ მუშაობას, ალტერნატიული წინადადება გვაქვს დადებული, შეთავაზებული მთავრობისთვისაც და ბანკებისთვისაც და მიდის მსჯელობა უბრალოდ და ვიმედოვნებთ, კიდევ ერთხელ შედეგებს უნდა დავალოთ დღევანდელი ასე ვთქვათ მოვლენების, მაგრამ ვიმედოვნებთ რომ კონსენსუსის გამოძებნა შესაძლებელი არის იმ კონკრეტული ალტერნატივის, რომელიც დადებული გვაქვს დღეს ბანკებისთვისაც და ასევე სახელმწიფოსთვის. მოკლედ თქვენ დღეს გულშემატკივრობდით კიდევაც ხაზარაძეს და ჯაფარიძეს გარეთ ხო პროკურატურასთან და მაინც ფიქრობთ თქვენ პირადად რომ ეს არ არის სამართლებრივი საქმე. როგორც ჩანს ხომ ასე ფიქრობს ამერიკის კონსორციუმის ხელმძღვანელი რომ ეს არის პოლიტიკური მოტივებით და ბევრი კითხვის ნიშნის განმარტებით სხვა ლოგიკის გამონახვა უბრალოდ მე არ მინდა პოლიტიკური ასე თქვა რაღაცა დებატებში შესვლა და ისე მიჭირს ამიტომ რომ მინდა რომ შევინარჩუნო ის ასე თქვა პროექტის ინტერესები პირველ რიგში იმიტომ ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი რომ პროექტი განხორციელდეს იმიტომ რომ ეს საქართველოს არის უნიშნულოვანესი, მაგრამ სხვა ლოგიკის გამონახვა დღეს, რასაც თქვენ მეკითხებით, სხვა ლოგიკის გამონახვა ცოტა რთული არის, რომ რა შეიძლება ასე ვთქვათ, ემსახურებოდეს ეს ქმედებები და რის მიმართ იყოს მიმართ
ჩართული გარდა რამოდენიმე ფაქტორისა, მათ შორის ანალიზისა, ძალიან რთული საპროგნოზო არის. მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ ეს სამართლებრივი ნაწილია და ახვლეთის ღონისძიების მოლოდინში ახლა ორი პირია, გამოდის, რომ ამ ახვლეთის ღონისძიებას პრაქტიკულად ანაგლის კონსორციუმი ცელის, იმიტომ რომ ეს პირდაპირ აისახება პროექტზე. თუმცა კიდევ ერთხელ ახვლეთის ღონისძიებას და უკვე დამდგარ შედეგს შორის ძალიან პატარა სხვაობა არის ანაგლის პროექტისთვის, კიდევ ერთხელ ბრალდება უკვე ძალიან ძალიან დამაზიანებელია, ამიტომ მე უკვე ნაკლებად ვფიქრობ, რომ ბრალდების ახვლეთი ღონისძიების ასე ვთქვათ შედეგი კიდევ კიდევ ერთხელ, მაგრამ შედეგი ასე ვთქვათ უკვე მიღებული სახეზეა. ეხლა ჩვენ უნდა დაველოდოთ ჩვენი პარტნიორების რეაქციას, ჩვენი ინვესტორების რეაქციას და ვნახოთ როგორ გავაკეთოთ ისე, რომ მაქსიმალურად ავარიდოთ პროექტი ჩიხს და არა და ვადები ახლოვდება. თქვენ შეიძლება მე გითხრა, რომ ვადებს ვერ ასრულებთ. არ გამოვიწყოთ. დაუცებად გეტყვიან. კი. კარგით. ლევან ახვლედიანი, ანაგლის კონსორციუმის გენერალური დირექტორი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ჩვენ გადავდივართ რეკლამა გვაქვს ახლა რეკლამის შემდეგ პოლიტიკური კონტექსტი რომელიც ამ პროცესთან ახლავს ეს გახლავთ რუსთავიორის საქმე ეს გახლავთ ქუჩაში მიმდინარე აქციები თუნდაც სასამართლოს უზენაეს სასამართლოს წევრების არჩევა რომელიც მუდმივად კითხვის ნიშნების ფონზე მიდის მოკლედ რეკლამის შემდეგ ჩვენ პოლიტიკურ სპექტრს დავუთმობთ ეთერს დროებით ცხელი სეზონის ბოლო რუსთავიორის საქმით 20 ივნისით ქუჩის აქციებით კომბლებით უკვე რუსულენოვანი ნარატივით ერთმანეთში არეული აქტორებით, ძველებით, ახლებით, სხვადასხვა მხარეს და სხვადასხვა გუნდში პოზიციონირებით. სასამართლოს პრობლემით და პროპორციული სისტემით არჩევნების მოლოდინით. პოლიტიკური სეზონი პოლიტმეტრში დღეს. პოლიტმეტრი ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე სამშვიდობისა ბატონ ნიკა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის დღეს არ ვიცი ეს თქვენი ხუმრობაა თუ სხვისი ხუმრობაა თავის გადაპარსვა ჩემი ხელწერა არ არისო თქვენ თქვით იმის პასუხად რომ თქვა რომ ჩემი ხელწერა არ არის შემდეგ ის მოხდა ანუ ამით რის თქმა გნებავთ რომ თქვენ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმე არის ერთმნიშვნელოვნად პოლიტიკური მდგენელის შემცველი? დიახ, რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც ქალბატონი თურნავას ეკონომიკის მინისტრის განცხადება მოვისმინე მეც როგორც ყველა, რომ თითქოს მათი ხელწერა არ არის ბიზნესზე ზეწოლა, რა თქმა უნდა, ამ განცხადებამ გამახსენა ბახტაძის განცხადება, როდესაც მან თქვა რომ რეზინის ტყუების სროლა და დარბევა და ცხესმედელი გაზის გასროლა არ არის მათი ხელწერა, ну დაახლოებით ეხლა ეს იგივეა, ახლა მე რო ვთქვა, რომ თავის გადაპარსვა არ არის ჩემი ხელწერა. ეხლაც ეს არ არის ხუმრობით ნათქვამი, რამდენადაც ამით ვეცადე, უბრალოდ რეალური სახე დამენახებია ამ ხელისუფლების, რომელიც აი ესე კადნიერად ერთს აკეთებს და მეორეს ამბობს და მიაჩნია რომ აი რასაც იტყვიან იმას დაუჯერებს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ვიდრე რასაც ხედავს საკუთარი თვალებით. ხო წარმოუდგენელია ეხლა მე მგონი ეხლა არ დარჩება ოდნავ მაინც ობიექტური ადამიანი ამ ქვეყანაში ვაცხოვრებელი ვინც იტყვის რომ ხაზარაძე მამუკას და ბადრი ჯაფარიძეს ბიძინა ივანიშვილი სამართლიანად დევნის. არა რა თქმა უნდა დევნის იმიტომ რომ ეშინია ყველა იმ ადამიანის ბიძინა ივანიშვილს ვისაც ოდესმე ხალხი ან გაჰყოლია ან მიყვება ან გაყვება ყველა ადამიანის ეშინია გავარდნილი ტყვიასავით და რა თქმა უნდა ცდილობს მოიშოროს ყველა დასაშვები თუ დაუშვებელი მეთოდებით და პროკურატურა სწორად აღნიშნა ბატონმა ხაზარაძემ დიახ ეს არის საბჭოთა პროკურატურა ეს არის პარტიული პროკურატურა რომელიც არის მისი ყოფილი იურისტის არ ვიცი ხელმძღვანელობის ქვეშ და ასრულებს მხოლოდ
მანაურად ჟღერს მე მესმის ჩემთვისაც ხშირად რომ ისმის ჩემი ხმა? ალო. დიახ, გისმენთ ნიკა, დიახ. იცით რა, ჩემთვისაც როდესაც ვამბობ, იცით რა, ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული მმართველობა, ერთპიროვნული მმართველობა, მეც მომბეს და მოყიჭეს ფრაზები, როდესაც ჩემს მიერ არის წარმოთქმული, მე თვითონაც ვიჭერ ჩემ თავში განსასვა, აღარ მსიამო, მაგრამ რეალობა ასეთია. აბა რას აკეთებს თადუმაძე, ხახო იმ პროკურატურაში ყოფილი იურისტი ბიძინა ივანიშვილი, რას აკეთებს? მართლმსაჯულებას ემსახურება? რას აკეთებს ბატონი ჩუბილიძე, რას აკეთებდა მისი ყოფილი დაცვის უფროსი? ხომ ნახეთ რუსთაველის გამზირზე, ხომ ნახეთ რას აკეთებს გომევაური, ანუ ეს ხობა ჩამოაყალიბა და უბრალოდ დაინახეთ ხა ივანიშვილი რომ საფრთხე ემუქრება რეალური, რომ ეს მის მიერ ნაწვალებად აშენებული რაღაცა წყობილება დაინგრეს ხულხულასავით და გადავიდა ღიად უკვე რეპრესიებზე. დიახაც, მე შეიძლება კითხვები მქონდეს, შესაძლებელია მქონოდა და მავს კიდევაც ხო ეხლა არაერთი ხაზარაძესა დაკავშირებით დავიწყე. აი რა კითხვა გაქვთ მაგალითად ნიკა, რატომ გეკითხებით იცით, აი ოლიგარქი უწოდა მას მიხეილ სააკაშვილმაც რაღაცა ერთი ტიპის განზომილებები დააყენა ეს ისინი. ხო, მაგრამ ეხლა ნახეთ, ეხლა ეხლა არავითარ შემთხვევაში არავის არ ვეთანხმებია, ვინც არ უნდა იყოს, რომ არის დრო, როდესაც პოლიტიკურად იდევნება ადამიანი, მას რაღაცა წარმოაძახო. არავითარ შემთხვევაში ჩემ თავზეც მაქვს გამოცდილი და ეს არ არის მართალი. ეს არ არის სწორი პოზიცია და ეს არ არის ღირსეული პოზიცია, როდესაც ეხლა შენ შეგიძლია მე ადრე მithქვამს, რა თქმა უნდა და ჩვენთვის მიუღებელი იყო, როდესაც ბატონი ხაზარაძე ჩხატიშვილთან ერთად საქმის გასარჩევად ბიძინა ივანიშვილი დადიოდა, მაგრამ ეს ადრე ქონდა ნათქვამი და დღეს ამაზე საუბარი არ შეიძლება, ვინაიდან ეს ადამიანი ჩვენთვის დიახაც ხაზარაძე არის სომხარის. ხაზარაძე არის იმ მხარეს, სადაც აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის დგას და ეს არის სურვილი უკვე მართლაც დაუყებელი, რომ ოლიგარქატი ამ ქვეყანაში აღარ არსებობდეს და არ არსებობდეს 1, 2, 3, 4 რაღაცა ვასალი, რომელიც ყველაფერს განაგებს ამ ქვეყანაში ერთი ადამიანის აკეთილებლად და ეხლა ვის დაიწყებს საუბარს აი ამ ცხელ დღეებში განსაკუთრებით ხაზარაძეს საწინააღმდეგო მესიჯებით, ის უბრალოდ არასწორი ადამიანი იქნება და ჩემი აზრით წისქვილს დაასხამს ყავს ბიძინა ივანიშვილის ნებებზე თუ ნიკა, როდესაც თქვენ ამბობთ არაერთხელ რომ ხაზარაძე იდევნება, აი შეგიძლიათ თქვენი ვერსია გითხრათ, რისთვის იდევნება ის, რატომ იდევნება, რატომ დაჭერდა მისი თავი ივანიშვილს? ხახო ჩემთვის მე უფრო ფართო კონტექსტში დავინახავდი, ფართო სურათში დავინახავდი ამ მოვლენას, ვიდრე მხოლოდ დეტალებში, მიუხედავად იმისა, დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის. დიახაც, ხაზარაძე ერთი არის იმ პროექტში ჩართული, რომელიც გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტია, პორტს გულისხმობ, ბუნებრივია და იმ ყველაფრის გათვალისწინებით რა წმენდაც მე მაქვს და ძალიან ბევრი ადამიანს ამ ქვეყანაში, რომ ჩვენ სუვერენული ხელისუფლება, ანუ ხელისუფლება, რომელიც თვითყოფადია და თავის თავზეა დამოკიდებული გადაწყვეტილების მიღებაში, არ ყავს საერთოდ. და დიახაც ამ მოვლენება უკანასკნელი ერთის მოვლენება ნაცვლად დაადასტურა და გამოკებეთა რომ ეს ხელისუფლება არის პრორუსული, რა თქმა უნდა მე არათუ ვუშვებ, დაწონებული ვარ რომ ხაზარაძის დევნაც დიახაც მეწილად არის გამომდინარე იმ საფრთხიდან, რომელსაც ხედავს რუსეთის ფედერაცია პორტის მშენებლობაში. და რა თქმა უნდა არ უნდა იქ აშენდეს ეს პორტი და თუკი ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძეზე მიიტანენ იერის, რომლებიც არიან ამ პროცესის ეპიცენტრში, ბუნებრივია ის ყველაფერი ვერ გაკეთდება. თავარი სამიზნე ანაკლია, ნიკა, თქვენი აზრით ანაკლია აქ თავარი სამიზნე? დიახ, მე დაწუნებული ვარ, ამიტომ ვთქვი, რომ ფართო სურათში დავინახავდი ამ პროცესს. ფართო სურათში დავინახავდი ამ პროცესს და იქ არ არის უბრალოდ მხოლოდ რა თქმა უნდა, დიდი წელი ამ პროცესში უკავია იმ შიშებს და ფობიებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილს გააჩნია ხაზარაძეს მიმართ, რომ იგი პოლიტიკაში შემოსვლის პირობებში ივანიშვილს მნიშვნელოვნად დააზიანებს, ისე დაზიანებულს ასე თვლის, როგორც ჩანს ბიძინა ივანიშვილი და არც თუ უსაფუძოდ, მაგრამ ხედვითი წელი მისი გადაწყვეტილების მიღებაშია. მოდის ანაკლიის პორტზე კვლავ დავბრუნდები უკან და ვიტყვი, გამომდინარე რუსეთის ფედერაციის
რუსეთის ფედერაციის ჭურვები და დიახაც, რაც არ უნდა გულზე რაღაცა ჯირისცემაში და ჩამითვალოს მალალმა, დიახაც, ჩვენთვის 20 იანვრის შემდეგ ეს ხელისუფლება ღიად არის საოკუპაციო რეჟიმის, არ ვიცი, ნებასრულების შესრულებელი, რომელიც თავისთავად მე არ ვამბობ, რომ იდეოლოგიურად არის, ასე ვთქვათ, კავშირში, მაგალითად, მთელი ქართული ოცნება რუსეთის ფედერაცია იდეოლოგიურად, მე რაღაცის მაინც ჟეროდეთ, გამიგეთ? და ვიტყოდით, რომ აი ესენი ხედავენ ამ ქვეყნის მოვლენას, თუნდაც იქ სადაც ცივილიზაცია არ მოდის, ხო? იდეოლოგიურად მაინც გქონდეთ რაიმე, არა, უბრალოდ ეხლა თავიდან ბოლომდე მიებდნენ რუსეთს, ვინაიდან იქ დაინახეს ხსნა რომელიც გულისხმობს ხელისუფლებაში დარჩენას ივანიშვილის და ამიტომ არიან ჩამოკიდებულები ეხა რუსეთის ფედერაციას თავიდან ბოლომდე, თორე ეხა მეტი რა უნდა მოხდეს ერთი ერთში დღეების განმავლობაში უკვე თითქმის თვეზე მეტია ერთი ერთში უნისოში აკეთებს განცხადებას კრემლი და აკეთებს განცხადებას ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირები, რა ვიცი, პრეზიდენტი იქნება, ეს პრემიერ-მინისტრი იქნება თუ თავად ბიზნესში მეტი რა უნდა მოხდეს, ხო, ეხა რუსეთის რბილი ძალის თეორია ამას გულისხმობს ეხა და არ ისვიან კალაშნიკოვს რუსთაველის გამზირზე, არასოდეს აღარ გაისვიან. დიახაც, ასე აპირებენ შევდაყობას. აი, შევეკითხვა მაქვს ასეთი. ყველაფერს წინა უდგა ჯანსაღი ნაწილი ერის. თქვენ ნაციონალურ მოძრაობას ამას არაადეკვატურად პასუხობს ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენთ და მაინტერესებს პოლიტიკურ პროცესში თქვენი აზრით რას ცვლის ეს ხაზარაძის შემთხვევა მისი მხრიდან დაანონსებული მოძრაობის შექმნის პერსპექტივა პოლიტიკურ პროცესს დიდი კონტექსტი ახსენეთ თქვენ რას ცვლის 2020-ისთვის ის შეიძლება თქვენი კონკურენტიც გახდეს აიცით რა მე გეუბნები ყველა უნდა ითქვას რა თქმა უნდა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები როდესაც საარჩევნო კამპანია დაიწყება ჩვენსაც ვეცდებით რომ ამორჩეველი მოვბართოთ ჩვენსკენ და ბუნებრივია ამორჩეველი წავა იქითკენ ამ იმ პარტიისკენ ვიშის დაინახავს უფრო მეტ ძალისხმევას რომ ამ ქვეყანას რაიმე ეშველოს მე ბუნებრივი პროცესი იქნება მაგრამ ეხლა ამის დრო არ არის მე პირიქით მივესალმები ყველას ვინც დადგება ისტორიის სწორმხარეს და თქვი აკი ერთხელ არაფოდ ისტორიის სწორმხარეს, ამით ავტობუსების სწორმხარეს. და როდესაც ისტორიის სწორმხარეს დგას ადამიანი და ებრძვის ამ ქვეყნის თუნდაც გვიან, მაგრამ მაინც ხმალს იშიშვებს და ებრძვის იმას, ვისაც შემებძვი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ამ სახელმწიფოებრიობის, ასე ვთქვათ, საფრთხის ქვეშ დამყენებელი ადამიანია, ის ახლა როგორ შეიძლება ბრძოლა გაუჩაღო ისტორიის სწორხარეს დგომ ნებისმიერ სუბიექტს. მივესალმები ყველას აბსოლუტურად. და მე დაწუნებული ვარ, რომ ნაციონალური მოძრაობა, რა ხარ მკითხი, ნაციონალური მოძრაობა არის ერთადერთი სისტემური პარტია, ერთადერთი სისტემური პარტია საქართველოში, ხა მოსწონს ვინმეს თუ არ მოწონს ეს ასეა და ასევე დაწუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილის დამარცხება, ბიძინა ივანიშვილის ჩამოშორება მართვის ადავებიდან ნაციონალური მოძრაობის გარეშე უბრალოდ არ არსებობს. 0.001% არ არსებობს ამის შესაძლებლობა და ამას აფუძნობიერებს პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი და მან ძალიან კარგად იცის. და ამიტომაც ვყავართ მას წლების განმავლობაში სხვადასხვა მეთოდებით მიზანში ამოღებული და ასევე ესმის სხვადასხვა ჩვენთვის მისაღებ პოლიტიკოსებსაც, უბრალოდ სხვა პოლიტიკურ პარტიებსაც, მათ შორის ოპოზიციურ პარტიებსაც რომ წარმოადგენენ ეს მოცემულობა, მაგრამ ხშირად ისინი სტუმრებას ვერ უძლებენ და იქ სადაც არ არის ქიშპობის დრო ოპოზიციური პარტიებს შორის იქ იწყებენ ქიშპობას, იმიტომ რომ საკუთარი დიდი პარტია ვართ, მე ამას ვაცნობიერებ, დიდი პარტია ვართ და პატარა მოცე პარტიებს ვაკომპლექსებთ ხშირად, იმიტომ რომ მათაც ხომშველიათ იციან რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე ბიზნესმენები და უნდა ამაც. ამიტომ საკუთარი დღის წესრიგით, პარტიული დღის წესრიგით ცხოვრობენ ხოლმე, მაგრამ ცდილობ ახლაც ბევრი მაქვს სათქმელი, მაგრამ გაიგებ არ ვიტყვი, ხშირად ჩემის აზრით შესწავლებს უშვებენ და მიზანი ერევათ. ბიძინა ივანიშვილის, ასე ვთქვათ, ნაცვლად აკრიტიკებენ, მაგრამ მაგალითად მე აკრიტიკებენ, მაგალითად სააკაშვილს და სხვა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს. იმ დღეებში, როდესაც ეს არ უნდა იყოს განხილვის საგანი. რატომ და იმიტომ რომ მათ შენივად იციან რომ ბიძინა ივანიშვილის მოშორების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა, განხილვის ნაციონალური მოძრაობა, რა თქმა უნდა, კოალიციური
ოპერატიულ ფორმატში თუ სხვა ფორმატში იმოვა ხელისუფლებაში და აქედანვე იჭერენ თადარის. რა თქმა უნდა, ეს გემოვნების საკითხია, პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხია, პოლიტიკური სხვადასხვა პარტიების როგორ მოიქცევიან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ახლა ყველაფერი გვერდზე უნდა გადავდოთ, თორე ეხლა რომ ჩამთოთ თქვენ ეთერში და საღამო 11-ის ნახევრამდე რომ მომწევთ დრო, იმდეს ვილაპარაკებ, მამუკა ხაზარაძეზე და იმდეს ვისაუბრებ ვადი ჯაფარიძეზე, კონკრეტული ფაქტები და არგუმენტებით, რომ მე მგონი არ მოვაწყენ მაყურებელს უბრალოდ ეხლა რა გვაწუხებს ჩვენ, რა გვაწუხებს ის რომ სახელმწიფოებრიობა ეფლობა ჭაობში და აქედან შეიძლება ისე გადავჭეხოს ბიძინა ივანიშვილი ამ ჭაობში, რომ იქ ვეღარ ამოვიდეთ არიადრესზე ძახვის გორგალიც რომ ჩამოგვიდონ 1, 10 და 20 მაინც ვეღარ ამოვათ, ხო? თუ უბრალოდ რაღაცა ირონიული კონფლიქტი მამუკა ხაზარაძესთან ან ვადი ჯაფარიძესთან სხვათა. არავითარ შემთხვევაში უნდა დავდგეთ ჩვენს თავზე, ჩვენ თავს უნდა ვაჯობოთ ერთი სიტყვით. რა და დიახ ნიკა, აი რაც შეეხება აღკვეთის ღონისძიებას, ახლა თქვენ სწორედ ამ აღკვეთილი ღონისძიებით ამ ფორმით მონაწილეობთ ახლა ჩვენს ეთერში. ფიქრობთ, რომ ხაზარაძეს რთულ ფორმაში შეუფარდებენ? შეიძლება რომ ისინი დააკავონ? რა პრაგმატული ნაწილია ამ დროს ხელისუფლებას? თუ პოლიტიკაში ზოგადად ეხლა სამ ქართველი პოლიტიკოსისთვის პატიმრობა, შინაპატიმრობა ან ნებისმიერი სახის აღკვეთი ღონისძიება დაახლოებით იგივეა, რაც დასაქმებული ადამიანისთვის მივლინება. ეს უნდა დავუშვათ, ეს ასე არის. და მე ამას უყურებ როგორც ჩვეულებრივ მოვლენას სამწუხაროდ. მე რომ ვიყო ეხლა ბრიტანეთში მაცხოვრებ, ამას ეხლა ბუნებრივია ეს სამოჯური მე არ მეკითხებოდა, იმიტომ რომ მტკიცებულება არ არსებობს. და გამაგრებული საკ არაფრით არ ქონდათ, რომ ეს ყველაფერი ასე დამთავრებულიყო ჩემ შემთხვევაში როგორც დამთავრდა, მაგრამ ეხლა არაერთი პატიმარია და არაერთი პატიმარი როგორც ჩანს კიდევ იქნება. ხა ვერ გეტყვით, ყველაფერია მოსალოდნელი, თუ მამუკა ხაზარაძეს აქვს გადაწყვეტილი, რომ პოლიტიკაში აქტიურად ჩაერთოს, რა თქმა უნდა, არ გამოვრიცხავ არაფერს, თუმცა ერთი რამე მინდა თქვა, ბიძინა ივანიშვილი თამაშობს უკვე წაგებულ პარტიას. ყველაფერი, რასაც იგი გააკეთებს, მარცხით დამთავრდება. მეტიც, იგი ჩვენ ქართველი პოლიტიკოსებს, ხო, რომელსაც ელჩის, აი ერთგვარად გვაქცევს მელოდრამის გმირებად რა. უნდა გვაქცევს, ანუ ყველა საბედისწერო შემთხვევებიდან მაინც რომ გამარჯვებული გამოდიან. აი ესე გამოვოთ ყველა მიუხედავად ძაფრი ემოციებისა, რაღაცა პატრიოტიკული ნებათა ღელობისა, მაინც გამარჯვებულები გამოვათ. განწირულები ვართ უბრალოდ გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ ისტორიის სწორხარეზე დგავართ. ესმით და სამაჯოს დაგვადებენ, პატიმრობას მოგვიჯიან, ამით აი უბრალოდ დროსაც კი ვერ მოიგებს. ხახლა 20 ივნისიდან დღეს რა რიცხვია? 24 ივლისია, ხო? უღრმესი პოლიტიკური კრიზისია. ხელისუფლება ვერაფერს ვერ აკეთებს. მე ხშირად უყურებ სახელმწიფო მედიის, ასე ვთქვათ, გადაცემებსაც. რა ეხლა 24 საათი ცდილობ რომ ყველა გადაცემა ძალიან ყურადღებით ვადენო თვალი, ხო? არანაირი უბრალოდ პოზიტიური დღისასწაული მათ არ აქვს, აი ამ მთელი თვენახევრის განმავლობაში პრაქტიკულად რა. საუბრობენ მხოლოდ რომ იმას სიკვდილი, ამას ჩამოშობა, იმან ესქნა, ამას ეკნა და ახლა ყველას დაავიწყდა ხელისუფლებაში, რომ ისინი ხელისუფლებაში არიან იმისათვის, რომ ემსახურონ ხალხს. აბსოლუტურად დაავიწყდათ და იციან რომ დაავიწყდათ, მაგრამ ამისთვის არ ცხელათ. თქვენ წარმოგიდგენთ, მე არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, ვერ ვაცნობიერებ, როგორ უნდა მივიდეს ეს ხელისუფლება 2020 წლამდე. მიჩვენს ამის პროგნოზირება, იმიტომ რომ ასეთი ასე ვთქვათ, ბზარდი ჩაღრმავებული კრიზისი, ხო, ხელისუფლებას დიდი ხანია, უბრალოდ არც ეს არ ქონია. ეს არ არის რაღაცა სტაგნაციას, რაღაცა კრიზისი. ასე არ ფიქრობს ხელისუფლება, ნიკა. აქ, როდესაც ყვანან ხოლმე სტუმრად აქცია მილევად რეჟიმში, ასე ფიქრობენ მაგალითად, რომ 200-მდე კაცი არის მაქსიმუმ, ასე თქვა ივანიშვილმა ამ აქციაზე და მეც ვერ აგროვებენ, ხომ, ასეთი ნარატივია. გაცილებით თავდაჯერებულია ხელისუფლება. ვიდრე ახლა თქვენ შეიძლება არა, ვერ ვიქნები ორიგინალური ბევრჯერ თქვა და ამიტომ ბევრ ხელისუფლებას ასე ეგონა, როდესაც თავების დათვალს იწყებდნენ, რომ მუხტი გაქრა და სადღაცა ეს მწყრომა
აუთხდა. სინამდვილეში პირიქით, აი როგორ გითხრათ, იცით, აი თოვლის გუნდის პრინციპით ეს ზვითდება და ძალიან დიდი ზვავი დაატყამს ამ ხელისუფლებას. წინ შემოდგომარე, მე ხა არაფერს არ პროგნოზირებ, მაგრამ უბრალოდ ლოგიკურად ვუშვებ, რომ შემოდგომა იქნება ძალიან მძიმე ხალხო ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ ხელისუფლება ერთი არ აღიარებს რომ იგი არის კრიზისში, მეორეც თავიდან ბოლომდე ჩაებღაუჭა შინაგან საქმეთა მინისტრს გახარიეს და ამით ერთი მოსკოვ თლიანად ინსტიტუციურად შინაგან საქმეთა სამინისტრო როგორც ინსტიტუცია, რომელიც ამ ინსტიტუციის მდგრადობაზეა საუბარი, დააკომპლექსა მთელი ყველა პოლიციელი, ასე ვთქვათ, ვინც სამართლიანად ან უსამართლოდ იქ არის დანიშნული და მეტიც არის სერიოზული საუბარი ბიძინა ივანიშვილის კარზე, რომ გახარია შესაძლებელია პრემიერ-მინისტრათაც კი დანიშნოს და ეს უბრალოდ ჭორის დონეზე ამას არ ვსაუბრობ რა და ამ ადამიანისგან ყველაფერია მოსალოდნელი და იმიტომ რომ რეალობას არის მოწყვეტილი. როდესაც შეხარ რეალობას მოწყვეტილი, უნდა ელოდო, რომ ყველაზე შესაძლებელი ადამიანი გახარია დღეს მთავრობაში დანიშნო პრემიერ-მინისტრის ასე ვთქვათ სავარჯიშში ჩასვა, რითიც ეცდები რომ გადაკეხონ თლიანად ხერხემაში საზოგადოება და ხელი ჩააქნევიო ბრძოლაზე. აი ამას ვარაუდობს ბიძინა ივანიშვილი. ეხლა არის უბრალოდ სითახედის დრო იგი თვლის და უნდა მოვაწვეს აქეთ ხალხს და არა პირიქით დაიხიოს. ამიტომ ყველა სცენარისთვის უნდა ვიყოთ მზად და ნუც იმას ვიფიქრებთ, რომ პროპორციული ის სისტემა არის უკვე ხორცს შესხმული. კაცმა არ იცის ბიძინა, იმიტომ გაგახსენებთ და დავასრულებ. თეატრულუკიანი გავიხსენე ამას წინათ რამდენიმე დღის წინ, როგორც მინისტრი, მის გარშემო იყო ძალიან დიდი შავი ღრუბლები, თუ გახსოვთ, ხო, თავზე. და პრაქტიკულად გადაწყვეტილი იყო მისი თანამდებობიდან გათავისუფლება, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატებიც კი არ უარყოფდნენ, მაგრამ გადალახეს ის თავდაპირველად კრიზისზე დღეს თეატრულუკიანი არავის არ ახსოვს. ამიტომ ნურაველი ვიქნებით მშვიდად და გულხელ დაკრეფილი, რომ დღეს თუ გახარია არის მიუღებელი და საზოგადოების დიდი ნაწილი ანტაგონისტურადაც კი არის მის მიმართ განწყობილი, თუ ამ ბრძოლას ჩვენ შევანელეთ, გახარია არ იქცევა კვლავ ასე ვთქვათ ერთგვარ მისაღებ ადამიანად ქართული ოცნების რიგებში, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატებისთვისაც. კი ბატონო, ნიკა მელია პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს ნაციონალური მოძრაობის პოლიცია. ამწუთის ინფორმაციით თბილისში გურამიშვილის გამზირზე ორი ახალგაზრდა მამაკაცი მოკლეს, ჯერ უცნობია რა ტიპის იარაღით მოხდა გასროლა. ვიცით რომ 119 მუხლით არის დაწყებული გამოძიება, დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობას გულისხმობს ეს მუხლი. ჩვენი ჟურნალისტები არიან ადგილზე და შესაძლებლობისთანავე უფრო მეტ დეტალს გიამბობთ აი ამ მძიმე ფაქტის შესახებ. ამასობაში კი ის რაც ჩვენი გადაცემის მთავარი თემა იყო კიდევ ერთი დეტალით გამრავალფეროვანი და TBC ბანკის დამფუძნებლების მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის მიმართ ახლობის ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლო სავარაუდოდ იმსჯელებს ხვალეს დაზუსტდა. ჩვენ გვეცოდინება შესაბამისად ხვალ შეუფარდებს თუ არა მას სასამართლო მათ ახლობის ღონისძიების სახით დაკავებას, პატიმრობას და საერთოდ მოითხოვს თუ არა ამას პროკურატურა სასამართლოსგან ბრალდების მხარე. ჩვენ ახლა ეთერში გვყავს ხელისუფლების წარმომადგენელი გურამ მაჭარაშვილი, ის წარმოადგენს ქართულ ოცნებას პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გახლავთ. საღამოშიდობისა ბატონო გურამ. მადლობა. საღამოშიდობისა მოგესალმებით. მონაწილეობას. მოდით პირველ რიგში თუ შეგიძლიათ გითხრათ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით დღეს ჩვენ ვიცით რომ ბრალი წაუყენეს ორ ძალიან ცნობილ ბიზნესმენს, რომ ამ ბრალის გამო უკვე ანაკლის კონსორციუმი ამბობს რომ მათ შეიძლება კონდეთ შეფერხება და ეს არის პრობლემა მათთვის, რომ ამ ბრალის გამო წარმატებული კომპანიის TBC-ის აქციები გაუფასურდა 10%-ით, რაც შესაბამის თანხაში კონვერტირებული კოლოსალური თანხაა. აი მაინტერესებს რამდენად სწორად მიგაჩნიათ ამ ეტაპისთვის ეს ქმედება, რასაც ფულის გათეთრების ფორმატში ბრალდების წარდგენა ქვია და რაზეც ადვოკატები ამბობენ რომ ეს არაფერია სიახლოვეს, რაც შეიძლება იყოს თანხის ლეგალიზაციასთან.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით რინო, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაციები და ჩვენი პოზიციები. მე თქვენთან ერთად მოდით შევეცადოთ, რომ საზოგადოებას ავუხსნათ ის პროცესები ყველა იმ საკითხზე, რასაც თქვენ დასვავთ და ბუნებრივია ისინი თავად გამოიტანენ დასკვნებს. უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ ხელისუფლება, სახელმწიფო ვალდებულია, რომ ქვეყანაში უზრუნველყოს როგორც გამოხატვის თავისუფლება, უზრუნველყოს ეკონომიკური უსაფრთხოება და ყველა დემოკრატიული პრინციპების დაცვის უზრუნველყოფა მოახდინოს. ამას ვამბობ იმიტომ, რომ ნებისმიერი მიმართულება, რომელიც კი სახელმწიფოში განვითარებადია, ყოველთვის არის იმის საშიშროება, რომ ამას გარკვეულად სხვადასხვა საგარეო თუ საშინაო საფრთხეები დაემუქრას. აქედან გამომდინარე, მე მინდა თქვენ კითხვას, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო ჩაუღრმავდე ამ შემთხვევაში კონკრეტულ кейს, კონკრეტულ შემთხვევას, რაც ეხება ორ ბიზნესმენს. ამ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში, საქართველოში მოქმედებს კანონმდებლობა, რომელიც არის შექმნილი ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით და რაც არის შექმნილი ამერიკის შეერთებული შტატების ეგრეთ წოდებული ფათვას რეკომენდაციების, ასევე ევროსაბჭოს შესაბამისი კომიტეტის ეგრეთ წოდებული მანუალის რეკომენდაციის შესაბამისად და სწორედ ამ რეკომენდაციების განხორციელება როგორ ხდება ქვეყანაში, რამდენჯერმე ჩამოდის საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ანიჭებენ რეპუტაციულ რისკს ქვეყანას. ამას ვამბობ იმიტომ, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყანა როგორი სტატუსის მატარებელი იქნება, იმიტომ რომ ეკონომიკურ უსაფრთხოებას თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სახალხო ენაზე რომ ვთქვათ, საზოგადოების უფრო გასაგები რომ იყოს, ამას ქვია უცხოური ანგარიშების საგადახდო შესაბამისობის რეკომენდაციები. თუ როგორი ანუ ბატონ გურამ მოგაცრავთ აი ეს სახალხო ენა არის ეს უფრო გაართულეთ ახლა თქვენ მოდით აქ უფრო გასაგებად რომ უთხრათ აუდიტორიას. ანუ თქვენ ამბობთ რომ დღევანდელი ბრალის წარდგენით საქართველოს ხელისუფლებამ აჩვენა რომ არის კანონმორჩილი ხელისუფლება და ამით ინვესტორებს მოიზიდავს. მაშინ როდესაც მამუკა ხაზარაძეს ეკუთვნის ყველაზე დიდი პროექტის ინიცირება და არის ავტორი ამ პროექტის, ანაკლის პროექტის, რომელიც სწორედ ინვესტორების მოძიებას ცდილობს და რომლებიც ფერხდებიან აი ამ გაუთავებელი დავით, რომელიც ჯერჯერობით საზოგადოების დიდი ნაწილისთვისაც გაუგებარია, რატომ არის თანხის გათეთრება. კი ბატონო, ნინო, გეთანხმებით. მე პირიქით მაგას ვამბობ, სწორედ აი ამ უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით და იმის გათვალისწინებითაც, რომ რაც შეიძლება დროზე გაეცეს კითხვებს პასუხი, მე მგონი ეს თავად ამ ბიზნესმენების ინტერესებშიც უნდა იყოს, რომ თქვათ ამ კითხვებს პასუხი გაეცეს, რა ეხლა საქმე აღძრულია, სისხლის სამართლის საქმე, ესე ჰაერში გამოკიდებული ბუნებრივია ვერ იქნება, ან დასრულდეს ერთი მიმართულებით, ან მეორე მიმართულებით და ბუნებრივია, რომ მაღალი ინტერესის მქონე საქმეა და აქედან გამომდინარე, იმ კითხვებს, რაც აქვს ბრალმდებელს, სახელმწიფო ბრალმდებელს, პასუხები უნდა გაეცეს. ეხლა დეტალებში შესვლის მომხრე ზოგადად ამ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით არ ვარ, იმიტომ რომ ეს ისეთი დეტალებია, რომელიც ის რომ თქვენი კითხვა მესმის პათოსი ეს არის დღეს დღეს განმავლობაში ტრიალებს ეს სხვადასხვა მედია საშუალებით, რომ თქვათ ბრალის წაყენება ამ ბიზნესმენების ხო ანიშნავს სხვა პროექტში მონაწილეობის შეფერხებას, მე მგონი ეს იყო თქვენი ერთ-ერთი კითხვის შინაარსი. სხვადასხვა პროექტში მათ შორის ანაკლია, როგორც სტრატეგიული დასავლური პროექტი და მათ შორის პოლიტიკური პროექტი, რომელიც მას აქვს ამიტომ მინდა რომ დიახ ნინო, უყურეთ, ნახეთ, ეს ორი მიმართულება რაღაცნაირად უნდა გავმიჯნოთ, იმიტომ თუნდაც რომ თქვათ ფულის გათეთრების წინააღმდეგ პროცესი ერთი პროცესია დამოუკიდებელი და ანაკლის პროექტი არის მეორე პროცესი. ის რომ დაუშვათ ფულის გათეთრების წინააღმდეგ რატომ ხდება ესეთი პროცესები, ეს მინდოდა ზუსტად ამეხსნა და ამიტომ თქვი რომ გასაგები იყოს ადამიანებისთვის, ნუ რაღაც კითხვებია, რას ნიშნავს ეს ფულის გათეთრება, რა გაათეთრა, სად იყო ეს შავი ფული, რატო გახდა თეთრი და ამავდროულად ამიტომ აღვწერე ეს რომ რას ნიშნავს ეს ფულის გათეთრების კანონმდებლობა. მაინც რჩება ბატონო გურამ, ნახეთ აი უკაცრავად თუ შეიძლება რომ გკითხოთ, ფულის გათეთრება ნიშნავს რომ მართლაც სადღაც იყო ეს შავი ფული და მოხდა მისი ლეგალიზება. ასეთი ფაქტი არ არსებობს აი ამ დოკუმენტაციის მიხედვით ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში. თუ კი ვინმე
შეიძლებოდა საყვედური ქონოდა აი ამ კაპიტალის ზრდის პროცესში, მამუკა ხაზარაძისა და ჯაფარიძის მხრიდან ეს იყო თვითონ TBC ბანკივე, მისი დამფუძნებლები, მისი აქციონერები და როგორც ვიცით, ისინი დააბრუნეს პოზიციაზე ლონდონში ცოტა ხნის წინ სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარედ და მის მოადგილედ. ასე რომ თვითონ TBC ბანკს არ აქვს მის აქციონერებს, საერთაშორისო აქციონერებს გულისხმობ და მის ხელმძღვანელებს კითხვები ამ ადამიანებთან. შეგიძლიათ მითხრათ, ვინ დააზარალა TBC ბანკმა თავისი კაპიტალის ზრდით მამუკა ხაზარაძემ? თქვენ ხომ იურისტი ბრძანდებით, ხომ სავარაუდოდ რა გიხარ ამ კომიტეტში მუშაობთ? აი მარტივად რომ უთხრათ აუდიტორიას, დააჯერეთ აუდიტორია, რომ ხაზარაძემ გაათეთრა შავი ფული და ამით ვიღაც დააზარალა, თუნდაც ბიუჯეტი და თითოეული მოქალაქე ჩვენ ახლა გვიყვება. ამას ვამბობ ზუსტად, ნინო, ამის ახსნას ვცდილობდი და თქვენ დამეთანხმეთ კიდევაც, რომ არ შეიძლება დეტალებში შესვლა. ხა მე აუდიტორია შეიძლება უბრალოდ არ ვიცი ჩვენ დეტალებს. დავაჯერო იმაში, არც იმაში, რომ თქვა მოხდა ფულის გათეთრება, მე და თქვენ და არც იმაში, რომ არ მოხდა ფულის გათეთრება. ამ ქვეყანაში როგორმე ჩვენ ვაშენებთ ისეთ სახელმწიფოს, რომ ყველა უწყებამ თავის საქმე უნდა აკეთოს და ჩვენ როგორც ამ შემთხვევაში კანონმდებლებმა და მაკონტროლებელმა ორგანომ და მთავარმა პოლიტიკურმა ორგანომ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ ყველა უწყებამ თავის ფუნქციები შეასრულოს სათანადო დონეზე და თუ კი დავინახავთ რაიმე გადაცდომის ნიშნებს, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში უნდა ჩავერთვათ და აუცილებლად უნდა უზრუნველყოთ ის, რომ ამ უწყებამ შეასრულოს სათანადო დონეზე ფუნქციები და თუ არა, მაშინ შესაბამისად პასუხი მოთხოვოთ. აი როგორც კი ჩვენ ამ დეტალებში შევად ჩვენ არაჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, აი აქ უკვე ჩვენ დავარღვევთ იმ ძირითად პრინციპს, რასაც აუცილებლად უნდა უზრუნველყოთ ეს სამართლებრივი სახელმწიფო. თქვენ ხო მეთანხმებით იმაში, რომ არა ჩვენ დეტალებში შესვლით ვერაფრით ვერ დავარღვევთ ვერანაირ პრინციპს, საუბარია, რომელიც არ არის პროკურატურასთან კავშირში, მათ შეუძლიათ თავისი არგუმენტები წარმოადგინონ, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ მათ გარეშეც და მათთან ერთად. რა თქმა უნდა. ამით ვერ შეუშალოთ ხელი მათ მუშაობაში და არ შეუშალოთ, ეს არ არის ჩვენი ამოცანა. ამას ვამბობ ზუსტად, ამიტომ ის რომ თქვენ ეხა ჩვენ თქვენთან ერთად საზოგადოებას არ ამასახით კიცებულებები წარუდგინოთ, ამ თქვათ და დავადასტუროთ ან უარყოთ აქ ფულის გათეთრების საკითხები, არ იქნება ჩვენთან მართლობრივი, ჩვენ შეიძლება შეფასებები გავაკეთოთ. მე რა თქმა უნდა მტკიცებულებით ნაწილზე ადვოკატებიც ახლა ეცნობიან და ჩვენ ვერ გვექნება ეს მტკიცებულებები ხელთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია რა ტიპის მტკიცებულებები ამ ლეგალიზაციის პროცესში წარმოადგენილი პროკურატურის მხრიდან, მაგრამ თვითონ ჩვენ მოდელი ყველა ვიცით უკვე, რასაც მოყვა ხაზარაძე, რაც იყო პირველად ნარატივშიც პროკურატურის, ხომ? აი სად ჩანს ფულის, შავი ფულის გათეთრება? შეგიძლიათ ეს გითხრათ? შეიძლება ჩვენ ვერ აღვიქვავთ, შეიძლება მე ვერ აღვიქვავ და ვერ ვიგებ. შეგიძლიათ მომიყვეთ აი თქვენ მე ახლა სად იყო შავი ფული და როგორ გაათეთრა ხაზარაძე? მაგი შევეცადე ნინო თავში, მაგიტომ აღნიშნეს დეტალებში ის კანონმდებლობა, ის პროცესები ზუსტადაც რაც იქნებოდა საინტერესო საზოგადოებისთვის. არა დეტალები, რასაც მე და თქვენ ბუნებრივია აქ ვერ გავარჩევთ, არამედ ის პროცესები, რომელიც შეიძლება გახდეს იმის საფუძველი, რომ შესაბამისმა უწყებამ დაიწყოს გამოძიება და კიდევ მე რომ არავინ არ იცის იქ ეხა იქნება ეს გამართლებული თუ არ იქნება გამართლებული, ეს მხარეებზია შევთანხმდით ხო დამოკიდებული და ბოლოს და ბოლოს საბოლოო ჯამში იმ ქართულ მართლმსაჯულებაზე იქნება დამოკიდებული, რომელმაც სულ რამოდენიმე დღის წინ ძალიან მაღალი დონის გამოცდა ჩააბარა. ხო თანხმდებით ამაზე. საბოლოო სიტყვა ეკუთვნის ქართულ მართლმსაჯულებას. არა, ეს ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ გამოცდა ჩაბარებად შეიძლება ეს ერთი ფაქტი ვერ აღიქვათ, იქვე იყო მეორე გამოცდა, რომელიც ასევე ჩაბარა წინამდა ვერსიებთან ერთობლივად. ასე რომ მეორე გამოცდა კი არა, სამი გამოცდა ჩაბარების ერთ კონკრეტულ кейსში. ნინო, სამი იყო, გეთანხმებით. და ახლა არ მინდოდა უბრალოდ ამ სცენებად ამ სამიდან ერთი იყო ამ ხელისუფლების პირობებში და ორი იყო წინა ხელისუფლების პირობებში. ხა უბრალოდ არ მინდოდა ამის თქმა და ამას ვამბობ, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში რაც იყო იქ საადვოკატო სასამართლო ვერ დაინახა სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევის ნიშნები, ხოლო იმ ორ შემთხვევაში დაინახა და ამიტომაც წააგო საქართველოს სახელმწიფომ. მაგრამ თუმცა მესამე შემთხვევაში წააგო ხომ სახელმწიფო? ის ორივე იყო წინა ხელისუფლების პირობებში ჩადენილი, ამაზე ვსაუბრობ. კი ბატონო, წინა ხელისუფლების პირობებში სამიდან ორი წააგო მაგას ვამბობ და ერთი მოიგო. ფინალი ვერ შეძლო თქვენმა ხელისუფლებამ, ამიტომაც იყო. ამიტომ გამარჯვება და ჯერჯერობით გამოცდის ჩაბარებაზე საუბარი შეიძლება მით უმეტეს ახლა სასამართლოს. არა, მოდი თქვენ არ უარყოფთ, ისა თქვენ უარყოფთ ეს ეტაპია გასავლელი არჩევნების ძალიან არა, ნახეთ, მე მინდა რომ თქვენთან ერთად მედიასთან ერთად
თქვენთან პროფესიონალ ჟურნალისტთან ერთად საზოგადოებას მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია. ეს რა თქმა უნდა, ჯამში თვითონ განსჯიანებს არჩევნებზე, მაგრამ ის რომ რა ვიცი, მე მგონი ყველა ნორმალურ მოქალაქეს ის უნდა გაუხარდეს რომ და პირველ რიგში მედია საშუალებას რომ ქართულმა მართლმსაჯულებამ თქვათ დიახაც რომ გამოსცა ჩააბარა იმით რომ თუნდაც ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ვერ დაინახა ევროპის ვერც ერთმა მოსამართლემ 7 და რომ სასამართლოს უფლება დაიღვა. აუც ეს არ მინდოდა ეს დეტალებში არ მგონია რომ ამაზე ვინმე დაობდეს რომ ეს არ არის სასიხარულო მომენტი ხო? ის რომ თუმცა სიხარული შეიძლება ვერ გავიზიარო ვინაიდან ამ ერთი კონკრეტული არხის მისამართი იმის ნიშანი ხომ არის? მქონდეს ჩემი კრიტიკულობის მიუხედავად თქვენგან, იმიტომ რომ შესაძლოა თქვენ გაგიხარდეთ თუ ეს არხი ასეთი არ იქნება და მე შეიძლება არ გამიხარდეს, ანუ ეს სხვა იესალმები იმას ნინო აქვე მინდა აღვნიშნო რომ მედია ქართულ მედია სივრცეში არსებობს და ბუნებრივია იარსებობს კრიტიკული აზრი ამის მომხრეც ვართ თქვენს ტელევიზიაში და ზოგადად. მაგრამ რომ განვაგრძოთ ახლა ეს თემა ხაზარების. დიახ, ეს მინდა რომ გითხრათ. აქ არის ორი მომენტი. ერთი ის რომ კონკრეტულ შემთხვევაზე არის აღძრული, იყო სისხლისწამლის საქმე აღძრული და რა ვიცი, მე მგონი რომ კარგია ყველა ორივე მხარისთვის რომ ბოლომდე მივიდეს ეს საქმე და გაიკვეს უკვე სასამართლოზე კიდევ ვიძახი რომ რომელი მტკიცებულებები არის სწორი, რომელი არ არის სწორი და საბოლოოდ ქართული მართლმსაჯულება ამას დაადგენს. რა ვიცი, ეს კიდევ მეორებ რომ სამართლებრივად სხვა გზა არ არის. ყველა შემთხვევაში ეს უნდა განიხილოს ეს საქმე სასამართლომ და გამოიტანოს შესაბამისად გადაწყვეტილება. რაც ეხება მეორე თემას, რამდენად არის აქ პოლიტიკური შემადგენელი და რამდენად არის აქ რაღაცა სხვა მიზნები, რომ თქვათ ანაკლის პროექტთან დაკავშირებით ხო არ იქნება რაიმე ტიპის ხარვეზები, რამდენადაც ჩვენ ვიცით, კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში ჩვენი ინტერესი ნამდვილად არის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. ჩვენ როგორც მაკონტროლებელმა საპარლამენტო ორგანომ, რა თქმა უნდა, შესაბამის აღმოსავლელ ხელისუფლებას ყოველთვის ვთხოვთ და მოვთხოვეთ, რა პროცესებია ანაკლის პროექტთან დაკავშირებით და რამდენადაც ვიცით, იქ ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუცია არის ჩართული და წინ არის გადადგმული ნაბიჯები და ჯერჯერობით არც ერთ მათგანს არ გამოუთქვამს რაიმე ტიპის პრეტენზიები მასთან დაკავშირებით, რომ ამ პროექტთან დაკავშირებით სუბიექტური მიდგომები არსებობს. ანუ ის რომ ბატონ გურამ, ნახეთ, აი ახლა ჩვენ ეთერში მაგალითად იყო ანაკლის კონსორციუმის გენერალური დირექტორი და როდესაც ჩვენ საუბრობდით ხელშეწყობაზე, ხომ? აი მაგალითად ჩვენ განვიხილეთ ერთი კონკრეტული მინისტრის გუშინდელი განცხადება, მაიაც ქიტიშვილი, ვიცე-პრემიერი გახლავთ დიახ, ვიცე-პრემიერი გახლავთ, თქვენ ეს იცით და როდესაც მან გუშინ თქვა, რომ პროგრესი არ არის ანაკლის ფრთაზე, აღმოჩნდა რომ ძალიანაც არის და ამის შესახებ ინფორმირებული მისი სამინისტროც არის. უკაცრავად რა არ არის ვერ გავიგე. პროგრესი არ არის ანაკლის პროექტში, მან თქვა გუშინ და აღმოჩნდა რომ ახალი პარტნიორი ყავს ანაკლის გენერალური მშენებელია დასახელებული ფრანგული უმსხვილესი კომპანია IFESH სახელად. აი რატომ ხდება ასეთი მის კომუნიკაცია თუ კი მხარდაჭერა აქვს პროექტს. მაგალითად, თუნდაც ამ პატარა ერთი პატარა შეფასებით, რომ პროგრესი არ არის, როცა პროგრესი არის. არა, თუ თავხდებით იმაზე, რომ პროგრესი არის, ეს ნიშნავს ზუსტად იმასაც, რომ იქ მოქმედი საერთაშორისო ინსტიტუციები მუშაობენ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ერთ-ერთ პიროვნებაზე, თქვათ რომელიც იქ არის ერთ-ერთი წარმართველი პირი, არის აღძრული სისხლის სამართლის საქმე უკვე რამდენიმე თვეა, ხო? ეს არ არის ერთი თვე და ორი თვე. თუ ამაზე თავხდებით, ესე იგი გამოდის, რომ არ არის კავშირში, ეს პირიქით ამის დამადასტურებელია. თუ პროგრესია და როგორც ვიცით, კიდევ მეორე მე თავში აღვნიშნე, რომ ეკონომიკის მინისტრისგან კონსორციუმი აღნიშნა, რომ ამ პროგრესს დაჭირდა 6 თვე, რომ აი ის დაარტყმა გადატანილი იყო და უკან შემოებრუნებინათ თუნდაც ამ პროექტის ერთ-ერთი მთავარი ოპერატორი ამერიკული SSMR-ი თუ არ ვცდები ასე ქვია ამ კომპანიას, ხომ? მთავარ პარტნიორს. ანუ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ ყველაფერი კარგად არის. 6 თვე დაჭირდა პროცესის შემოbrunებას და რაღაც კონკრეტული შედეგი მე რამდენადაც ვიცი, 6 თვე კი არა, 2 წელის განმავლობაში რამდენჯერმე მოხდა ხელშეკრულების გაგრძელება, გადავადება, თუ არ ვცდები გარკვეული ფინანსების დამატება სახელმწიფო მხრიდან. ანუ 2 წლის განმავლობაში ხდებოდა ეს. მე სხვა რამ ვიკითხე, ნახეთ. მე ვიკითხე, მაიაც ქიტიშვილმა რატო არ იცის, ან თუ იცის, რატომ არ ამბობს, რომ პროგრესის სახეზეა. იცით, მე ხა მომისმენია და ამიტომ ხა კომენტარი ხო უნდა გააკეთო ისეთ გამონათქვამზე, რომელიც თქვა შინაარსობრივად ხა კონტექსტიდან ამოგლეჯილიდან ვერ გავაკეთებ კომენტარი, ამიტომ შინაარსობრივად თუ მოვისმენ ამას მე აუცილებლად კომენტარს გავაკეთებ, თუმცა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი კიდევ არის ის აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ანაკლის პროექტზე ჩვენი პოზიცია ნათელია
რო იყოს მედიისთვის და საზოგადოებისთვის ცნობილი, რომ ეს პროექტი უნდა განხორციელდეს და თქვენ თვითონაც დაადასტურეთ და ჩვენც ვიცით ეკონომიკის მინისტრისგან, რომ იქ პროცესები მიდის ისე, რომ ნაბიჯები გადაიდგა წინ მიდის, ანუ ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუცია, რომელიც არის ჩართული, იქ ჩვეულებრივ პროცესია და არანაირი პრობლემები ჯერჯერობით არ გამოუთქვამთ მათ რაიმე სახის პრეტენზიები. ეს ერთი არ ეს იმას ნიშნავს, რომ აქ საფრთხე იმის, რომ თქვა აი კონკრეტულ შემთხვევიდან გამომდინარე რაიმე საფრთხე ამ პროექტს დაემუქროს, ეს არ არის. ნუ თქვენც ამას ადასტურებთ. აქედან გამომდინარე, რაც შეეხება არა, საფრთხე არისო, თემაზე ასე გვეუბნება ანაკლის კონსორციუმის გენერალური დირექტორი, რომელიც ჩვენთან ეთერში იყო, თქვენ ალბათ არ მოგისმენიათ, მაგრამ მან თქვა, რომ ეს საფრთხეები რეალისტურია. მოდით ჩვენ ფაქტებზე ვისაუბროთ და რა თქმა უნდა, ყველას აქვს უფლება თავის შეფასებები გააკეთოს. არა, ყველა არ არის ის მართველია ამ პროცესის და შესაბამისად ამბობს, რომ ეს მუდმივად აფერხებს ასეთი თემები პროექტს და შესაძლოა ესეთი დარტყმის ქვეშ დააყენოს, რომ უფრო მძიმე შედეგი მივიღოთ. კონკრეტული ფაქტები უნდა ითქვას. თქვენც და მეც ამ შემთხვევაში ეხა საზოგადოებას არა, კონკრეტული ფაქტი არის ის, რომ როდესაც ამ პროექტის წარმმართველ ფიგურებს ბრალი წარედგინებათ ფულის გათეთრებაში, უნებრივია ეს არ ტყავს პროექტს, მაგრამ ამას ჭირდება თან თვეები ამის დამტკიცებას და მუდმივად არის ეს პროექტი შესაბამისად დარტყმის ქვეშ და როგორც კი რამე ხდება, სასწრაფო წესით შესაძლოა კიდევ თუ კი მივყვებით იმ ვერსიას, რომ ხელისუფლებას აქვს თავისი სხვა ტიპის ნეგატიური სურვილები მამუკა ხაზარაძის მიმართულებით, სულ მუდმივად შესაძლებელია, რომ ეს იყოს მაგალითად დარტყმის ობიექტი, ანაკლია ხაზარაძის მანიპულირების პროცესში, მასთან რაღაცა კომუნიკაციის პროცესში. ხომ ეს ხომ დიდი კონტექსტია ბატონ გურამ, ეს ხო ჩემგან არ გესმით ალბათ თქვენ პირველად, ხო? თქვენგან არ მესმის, გასაგებია მესმის, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ ეს ფაქტები სიმართლე შეესაბამება. ჩვენ საუბრობთ ფაქტებზე, თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ იქ არის პროგრესი, თუ კი ეს კონკრეტული შემთხვევა ურტყავს, როგორც თქვენ ამბობთ, ამ პროექტს, იქ პროგრესი როგორ არის, ხო? არა, ლოგიკას ეს არ ექვემდებარება. ანუ თუ პირდაპირ კავშირშია. ის რომ ჩვენ კანონმდებლებმა უნდა უზრუნველყოთ ერთის მხრივ ვიმეორებ კიდევ ერთხელ უდანაშაულობის პრეზუმპციაც, რა თქმა უნდა, რომ იქ მართლმსაჯულება იყოს სათანადო დონეზე, გენერალურ პროკურატურაში პროცესები იმართებოდეს კანონმდებლობის შესაბამისად და მეორეს მხრივ არსებობდეს ბიზნესის განხორციელების ძალიან მაღალი შესაძლებლობები, რაც ეხება კონსორციუმს და რაც ეხება ანაკლიის პროექტს, აი ეს არის ჩვენი ვალდებულება. ზუსტად ეს არის ჩვენი ვალდებულება კანონმდებლობის და საქართველოს პარლამენტის. და თქვენი მედიას დახმარებით უნდა შევძლოთ ის, რომ რა თქმა უნდა არ უნდა გაგვეპაროს არც ერთი პროცესი, თუ კი ან ერთ ან მეორე მიმართულებაში რაიმე ტიპის ან დანაშაულებრივი, ან თუნდაც გადაცდომის შემთხვევები იქნება. რა თქმა უნდა, ამაში თქვენი დახმარებაც საჭიროა, საზოგადოების დახმარებაც საჭიროა, მაგრამ კონკრეტული და არავითარ შემთხვევაში ზოგადი, ასე ვთქვათ, შეფასებები, რომ აი რაღაცა ერთი შემთხვევა მეორეს აუცილებლად ხელს უშლის და ასე შემდგომ. კონკრეტულად საუბრობთ, მე მომყავს კონკრეტული მაგალითები, რაც გვაქვს აღმოსავლური ხელისუფლებიდან, რაც გვაქვს კონკრეტული ანაკლიის პროექტიდან და ასევე ავხსენი, შევეცადე ამეხსნა, თუ რას ნიშნავს ფულის გათეთრების პროცესი საქართველოში, როგორ ვითარდება, არ არის მარტივი პროცესი და რატომ აქვს პროკურატურას დაწყებული ეს, ვიმეორებ ეს უდანაშაულობის პრეზუმპცია აქ აუცილებლად დასაცავია, მაგრამ ის პროცესები, რაც არის დაწყებული, თქვენს ხო მეთანხმებით, რომ ეს უნდა გაგრძელდეს და ბოლომდე მივიდეს, რა თქმა უნდა, კანონმდებლობის დაცვით და ვიმეორებ სამართლიანი სასამართლოს უფლების განხორციელების დაცვით. თქვენ არ აგიხსნიათ აქვე მაინც ფინალში გეტყვით ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით ფულის გათეთრების პროცესი როგორ წარიმართა? ეს ჩვენ არ მოგვისმენია. ზოგადად როგორ წარიმართა? აი, როგორ რას ნიშნავდა ხაზარაძის საქმეში, TBC ბანკის საქმეში? ანუ დეტალებში შევიდეთ. მარტივად რომ მითხრათ, აი, მარტივად გეუბნებით. არალეგალური ფული რანაირად გათეთრდა? ანუ სად იყო ეს ფული? რომელი ფული იყო არალეგალური, რომელიც გათეთრდა და ჩაიდო ისევ TBC ბანკის კაპიტალში? ნინო, ერთის მხრივ მეთანხმებით იმაში, რომ დეტალებში არ უნდა შევიდეთ და მეორეს მხრივ დეტალი არის მტკიცებულებები. მე მაინტერესებს აი სათაური, ამბის სათაური, ნახეთ ფულის გათეთრება, ქვია ამბის სათაურს და აქვს პატარა ანოტაცია. ხაზარაძე მივიდა, ვიღაცისგან ფული აიღო, შავი და გაათეთრა. და აქვე მოცემულობაში ის ფული ვისგანაც აიღო, ის ფული იყო თეთრი, ნახეთ? აი ამაშია საქმე. და აი სად ხდება ეს ფულის გათეთრება, ამ პატარა ანოტაციას გთხოვთ თქვენ როგორც იურისტი და არა მტკიცებულებებს. მე როგორც იურისტი ამას გეუბნებით, ნინო, რომ არ არის მარტივი. მასე მარტივად
ნამდვილად რო იყოსო სადღაც მივაგნებთ რომ აქ არის შავი ფული, მეც არაფერს არ იძიებს აბა გამოძიება. ეს არის სწორედ სირთულე რომ მთელი ანუ თქვენ არ აგიხსნიათ როგორ გაათეთრა ხაზარაძემ ფული, ეს არ აგიხსნიათ. ამ დეტალებში მაგას ვთხოვთ ავტებით. მე კარგად ავხსენიო და ამიტომ დავუბრუნდი. არა, ავხსენი ის თუ არ არის რომ არ არის მარტივი ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში მონაწილეობა ბრალდების მხრიდანაც და რა თქმა უნდა შემდგომ მეორე მხარის მარტივი არაფერი არ არის ბატონო გურამ. აი ჩვენ საუბარიც რა თქმა უნდა მათ შორის მარტივი არ არის არაფერი საერთოდ. ანუ რა თქმა უნდა უბრალოდ უნდა მივაწოდოთ ტვირთი რომელმაც ასეთი მძიმე რამ მიტვირთა საკუთარ თავზე. კი ბატონო, მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გურამ მაჭარაშვილი იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი დეპუტატი ჩვენთან ეთერში და ჩვენ საინფორმაციო სამსახურზე გადავდივართ ახლა, სადაც გურამშვილზე თბილისში ორი ახალგაზრდა მამაკაცის მკვლელობასთან დაკავშირებით მზადდება პირდაპირი ჩართვა და ახალი ამბები გელით წინ ზუსტად პოლიტმეტრის დასრულებისთანავე. ჩვენ კი ამ სეზონზე ამ ზაფხულს ამით გემშვიდობებით დავბრუნდებით ახალი სეზონით პოლიტმეტრი ისე როგორც ყველა დანარჩენი გადაცემა TV Pirveli-ზე.